მშვიდობისა. დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობის. 18 თებერვლის დილას პოზიტიურ დღეს გისურვებთ მე რაპყოფარაძე, ნიკა ტაბატაძე და ეკა სამხარაძე 10 საათამდე გაგაცნობთ ახალ ამბებს და შევეცდებით თქვენი დილა უფრო პოზიტიური გავხადოთ. და განწყობას მოვიდანთ აუცილებლად ამაში პირდები, ამას პირდებით რა თქმა უნდა მაყურებელს და რა გველოდებაში ასევე გვაქვს ბევრი საჭირო და მნიშვნელოვანი თემა. ეტაპობრივად გავაცნობთ. თუ სკოლაში უცხო ენა სათანადოდ არ გისწავლიათ და 30 წლის ზემოთ გადაწყვეტეთ ახალი ენის ათვისება, გახსოვდეთ გვიან არასდროს არ არის. მთავარია სწორად შეარჩიოთ სწავლის მეთოდი, ყველაზე მცირე რა დროა საჭირო რომ უცხო ენას სასაუბრო დონეზე აითვისოთ. გადაცემის მთავარ ნაწილში თემაზე სპეციალისტთან ერთად ვისაუბრებთ. კაფსულა ქართული კომპანია, რომელიც ბავშვების ნახატებს სამკაულებად აქცევს. ნახატების სამკაულებად გადაქცევა შესაძლებელია როგორც ოქროს, ასევე ვერცხლის მასალით და შეიძლება იქცეს კულონად, საყურედ ან სამაჯურად. კაფსულას დამფუძნებლები იქნებიან მომდევნო საათში ჩვენი სტუმრები ბავშვებთან ერთად. იმ ბავშვებთან ერთად, რომლებიც ქმნიან კი ბატონო. ნახატებს უბრალოდ რაც შემდეგ გადადის ნივთება და კარგი ინიციატივა, მოდი ამაზე ნამდვილად, რაც არ უნდა გამოტოვოს ჩვენ მაყურებელმა მომდევნო საათში. ასევე მომდევნო საათში გაგაცნობთ ქალბატონს, რომელიც თუ ოდესმე თბილისის ქუჩაში შეგიმჩნევიათ, აუცილებლად დაგამახსოვრდებოდათ. 67 წლის ნანიკო შელია თავის მოვლისა და ენერგიულობის საიდუმლოებას გაგვიმხელს და საკუთარ მრავალფეროვან გარდერობშიც შეგვახედებს, ასე რომ გერჩევთ არ გამოტოვოთ. თუ გსურთ Deutsche Welle-ს გლობალურ მედია ფორუმზე გერმანიაში გამგზავრება, დღეს სწორედ მედია წიგნიერების კონკურსზე მოგიყვებით, რომლის გამარჯვებულიც აღნიშნულ ფორუმში მიიღებს მონაწილეობას. მომდევნო საათში ვნახავთ არაბელა კორძახიას რუბრიკაში, აი ამ ყველაფერს როგორ მოხვდით გერმანიაში. არც მეტი არც ნაკლები Deutsche Welle-ში, ხო? კარგია. ბევრი მსურველი იქნება და რა ხდება სპორტში, ნიკა დაგვიანოსებს. სპორტში ძალიან დიდი ამბები ხდება, ეგ ამინდა მოგილოცო, ჩემპიონთა ლიგა ბრუნდება, ვიცი რომ ელოდებოდი ამ ამბავს. ვინ არ ელოდება ხო პრინციპში? ყველა საერთოდ, მართლა ყველა საერთოდ. ეს თემა ყველა საერთია. კი, ნამდვილად, დღეს მოკლედ ღამის 12 საათზე როდესაც გავიგებთ არბიტრის სასტოინის ხმას, მაშინ ალბათ უამრავი მილიონობით ადამიანი ისხდება ტელეეკრანთან და ელოდება ორ სუპერ დაპირისპირებას. ბუნებრივია ამ ყველაფერს დავაანონსებთ, ასევე საუბარი გვექნება გუშინ გამართულ ძალიან პრესტიჟულ დაჯილდოებაზე, სადაც საინტერესო ამბები მოხდა და ამის შესახებაც მოგიყვებით, რა თქმა უნდა. ძალიან კარგი. შენ არ ვიცი გახსოვს თუ არა გუშინდელიდან გიორგი ცხადაძე ფოლკლორის კვირეულს გვთავაზობს და ამჯერად რომელ ანსამბლს ესტუმრება, მოდით ერთად გავიგოთ. დილა მშვიდობისა გიორგი. დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობის გიორგი. უკვე დღე მოიმატა, იმიტომ რომ შენ შემოგვერთდი და ღამე თუ მანამდე ძალიან ღამე იყო ხოლმერვის ნახევარზე, ახლა ცოტათი ინათა. ნამდვილად ეკა დაგეთანხმები, დღემ ნამდვილად მოიმატა განსაკუთრებით საღამოს, თუმცა დილასაც აი უკვე ხედავთ რვის ნახევარზე, მაშინ როცა ჩვენ ვერთვებოდით, უკუნეთი ბნელი იყო და ახლა უკვე აი ასე ლამაზად თენდება ჩვენს დედაქალაქში, ისევე როგორც საქართველოს სხვადასხვა ქალაქებში. გრძელდება ჩვენი ფოლკლორული კვირეული, არც მეტი არც ნაკლები 125 წლის ანსამბლს ვესტუმრებით. დღეს საიუბილეო წელი აქვს ამ ანსამბლს, ანსამბლი ერისიონი, რომელიც დღეს გვიმასპინძლებს და სადაც ვისაუბრებთ საქართველოს სხვადასხვა კუთხის სიმღერებზე, ვისაუბრებთ მეგრულ სიმღერაზე, გურულ პოლიფონიაზე, ასევე აღმოსავლეთ საქართველოში კახეთში გადმოვინაცვლებთ, ასე რომ ბევრ რამეს გავიგებთ ქართულ ფოლკლორზე, ქართულ სიმღერაზე და რა თქმა უნდა ვიმღერებთ და დადებითი ენერგიებით დავიწყებთ დილას. აი ესეთი ამინდი გველოდ, ამინდი კი არა და დღე გველოდება და ამინდიც არა გველოდება. გავიგებთ ამასაც შენ გაწოთა. ამინდი საკმაოდ დათბა, ცოტა მოგვიანებით უფრო დეტალურად გიამბობთ რა თქმა უნდა ამინდის პრობლემას. შენ კი გაგიხდია ამასობაში თუ დათბა. გაზაფხული მოსულა. ჩვეულებრივად მითხარ, პერანგით ხარ. საფხულში ასდოს წარმოიდგინე. მადლობა გიორგი. რეინბოსა ბრეტელებიან მაიკაში დაგიბეს. გიბრუნდებით 1 საათში დროებით. დღეს სუშეფის რუბრიკის დღეა, ერთად გავიგოთ ვინ არის აჩოსა და ქეთოს სტუმარი. დილა მშვიდობისა ჩვენო გემრიელო მაყურებლებო. ესე იგი ჩვენ გიბრუნდებით კვლავ აგრარული უნივერსიტეტის კულინარიის აკადემიიდან და ვისთან მე რაღაც ესე დამებიდა რომ სულ დიდი ადამიანები ვყავს. გვერდით გოგა, მისი უდიდებულესობა მესხი. მომღერალი საზოგადო მოღვაწე. დღეს იქნება ჩემს გვერდით, ჩემს უკან კერძოდ. შენ კულინარიასთან როგორ ახარ? როგორც ჯორი ბოსტანი. მარტო ჭა? ხო, აპარაკარავ. აი დღეს ცხარე? ცხარე? ცხარე, აი, გიყვარს. კარგია, დღეს იცი რას ვაკეთებთ? ცხარეს რა. ცხარეს ვაკეთებთ. რაღაცას დღეს ვაკეთებთ ქათმის ფრთებს, ბუფალო სოუსით. ამას ეძახიან chicken buffalo wings და
ეს იქნება ერთ-ერთი ყველაზე ცხარე გამოცდილება მე ვფიქრობ გოგას კულინარიის ისტორიაში. ამისთვის თქვენ მოგიწევთ რომ სულ ერთადერთი ჩართვა დაგველოდოთ და ძალიან მალე დაგიბრუნდებით. გოგა მე მგონი ჯერ ვერ ხვდება წინ რა ელოდება, ესე იჩეჩავდა ხრებს. სული გამოცდა ელისთან საკმაოდ საინტერესო და კარგი ძალიან ჩემი ერთ-ერთი სისუსტეა ხეთმის ფრთები, ასე რომ განსაკუთრებით ძიმე იქნება ოჯობი. ნახოთ როგორ გაართმევს გოგა თავს ამ დავალებას და აჩოს შეერჩას შეერკინებას. როგორ მოიგებს. კი ბატონო, გავაგრძელოთ მანამდე სხვა თემით. თურქული ეთნო ჯაზ ბენდი საქართველოში კონცერტს დღეს გამართავს ანატოლიის ჰანგები, ასე ეწოდება პროექტს, რომელსაც ექსპერიმენტული ხასიათი აქვს. თურქული ხალხური საკრავი ნეი და ტრადიციული ჯაზ საკრავების სრულიად განსხვავებულ სინთეზს ქმნიან. ბურჯუ ქარადაი ერთადერთი ქალი შემსრულებელია მთელ მსოფლიოში, რომელიც პროფესიულ დონეზე ფლობს თურქულ ტრადიციულ ინსტრუმენტ ნეის. პროექტის ორგანიზატორია იუნე ემრეს სახელობის ინსტიტუტი. საქართველოში მუსიკოსებმა უკვე გამართეს კონცერტები ამერიკის შეერთებულ შტატებში, გერმანიასა და იტალიაში. კონცერტი თბილისის მანო სარაჯიშვილის სახელობის სახელმწიფო კონსერვატორიაში საღამოს 8 საათზე დაიწყება. ძველი დროის ამსახველი ფილმები კინომოყვარულებს ხშირად იმ ატმოსფეროს და კოსტიუმების გამო მოსწონთ, რომელიც საუკუნეების წინ არსებობდა, თუმცა მსახიობებისთვის და მთელი გადამღები გუნდისთვის ძველი დროის მხატვრული გაცოცხლება ხშირად ბევრ პრობლემასთან არის დაკავშირებული. სწორედ ამ საკითხზე გამართა დისკუსია ფილმის ემმა გადამღებმა ჯგუფმა. ჯეინ ოსტინის ამავე სახელწოდების რომანის ეკრანიზაციის მსოფლიო პრემიერა 21 თებერვალს გაიმართება. ფილმის სიუჟეტი 1800-იან წლებში ინგლისში ვითარდება. ფილმში დაკავებული მსახიობები ამბობენ, რომ მე-19 საუკუნისთვის დამახასიათებელი მაღალი საყელოების ატარებლად არაკომფორტული იყო. ასევე მძიმე გამოცდილებად მიიჩნევენ ქაშმირის გრძელი პალტოების დარებას, ლაბადების დარებას, რაც მათგან მთელი დღის განმავლობაში ფეხზე დგომას მოითხოვდა. შესვენების დროსაც კი ვერ ხერხდებოდა დასხდომა, რათა სამოსი არ დაეზიანებინათ. თუმცა მსახიობების ნაწილის შეფასებით რამდენიმე საუკუნის წინანდელი სამოსის ტარება სასაცილო და მხიარული გამოცდილებაც იყო. ასე არის, გგონია, რომ თავი რო ვიყურებთ, მარტივია ყველაფერი და მოგწონს ეს დიდი კაბებით შრეალი და თორე არც ისე მარტივად ყოფილა საქმე. და ეს ფილმიც, კი, მე რომანტიკული ფილმების მოყვარულებისთვის დარწმუნებული ვარ, კიდევ ერთი კარგი საჩუქარი იქნება ემას ეკრანებზე ფორმულაზე დაბრუნდა პირდაპირ ეთერში, ჩვენ გავაგრძელებთ სიახლეებზე კიდევ სხვა თემით. გამოფენა სახელწოდებით საქართველოს პირველი რესპუბლიკის შეერაღებული ძალები დღეს გაიხსნება. გამოფენას საქართველოს ეროვნული არქივი მასპინძლობს, ექსპოზიციაზე წარმოდგენილი იქნება ამ თემასთან დაკავშირებით არქივში დაცული მრავალფეროვანი მასალა. საგამოფენო ექსპონატები ასახავს შეერაღებული ძალების ჩამოყალიბების პროცესს, დამთვალიერებელი იხილავს საბრძოლო მოქმედებებისა და წვრთნების, ასევე სამხედრო ტექნიკისა და სამხედრო პირობების ფოტოებს. გამოფენის გახსნაზე წარმოდგენილი იქნება ეროვნულ არქივში დაცული კინოდოკუმენტები, რომელმაც საქართველოს პირველი რესპუბლიკის სამხედრო პირებისა და შეერაღების ცოცხალი კადრები შემოგვინახა. ასევე გამოფენაზე წარმოდგენილი იქნება ფოტო და წერილობითი ნიმუშები. გამოფენა 7 მარტის ჩათვლით გაგრძელდება. გამოფენა დღეს, რომელიც გაიხსნება 4 საათზე, ეძღვნება საქართველოს პირველ რესპუბლიკის შეერაღებულ ძალებს. კერძოდ გამოფენილი იქნება ფოტოები და დოკუმენტები აი ამ პერიოდის ჯარის ისტორიიდან, თუ როგორ შენდებოდა ჯარი, დაუშვათ რა ტიპის შეერაღება გაგვაჩნდა, როგორ იწვრთნებოდნენ ისინი, დაუშვათ როგორ გასამრჩევლოს იღებდნენ ფრენისათვის, სხვა მოქმედებისათვის. ანუ აი ეს ყველაფერი, რაც ასახავს ამ პერიოდის ჯარის მშენებლობას, იქნება გამოფენილი ფოტოებისა და დოკუმენტების სახით. რუსთაველის პრემიის ლაურეატი საქართველოს სახალხო არტისტი კინორეჟისორი გიორგი შენგელაია 82 წლის ასაკში გუშინ 17 თებერვალს გარდაიცვალა. ფორმულას დილის გადაცემის გუნდი მწუხარებას გამოთქვამს და უსამძიმრებს კინორეჟისორის ოჯახს და ახლობლებს. გიორგი შენგელაიამ პირველი ფილმი ალავერდობა 1963 წელს გადაიღო, მას ეკუთვნის ასევე ფილმების ხარება და გოგია, მიუზიკლი ვერისუბნის მელოდიები. გიორგი შენგელაიამ 2000 წელს გადაიღო ფილმი სიყვარული ვენახში, 2005 წელს კი მიდიოდა მატარებელი. კინორეჟისორი პოლიტიკური აქტივობებითაც გამოირჩეოდა. სამწუხარო ამბავია, რა თქმა უნდა. და კიდევ ერთხელ უსამჯერებთ მის ოჯახს და ახლობლებს. ახლა კი ერთი საინტერესო ვიდეო მინდა გაჩვენოთ, გაუშვებთ. სან-ფრანცისკოში მატრიცა 4-ის გადაღებები
მიმდინარეობს, სადაც კასკადიორები საშის სცენებში იღებენ მონაწილეობას. შეგვიძლია ვნახოთ ვიდეო. ეს ვიდეო თან გადაიღო ერთ-ერთმა ადამიანმა საკუთარი ფანჯრიდან გადაიღო. წარმოიდგინე. სასწაულია იხეთება ფანჯრაში და უცებ ასეთ გაატრს. მოფრინავს. მახსენდება ფორსაჟის გადაღებები რო ხდებოდა თბილისში, სრულად თბილისი რო დარაზმული იყო იმ ქუჩებზე, სადაც ეს გადაღება იყო და მე სოციალურ ქსელში რა თქმა უნდა ვრცელდებოდა ტელეფონით გადაღებული კადრები. ფრინავი ადამიანები პრინციპში შეგვიძლია დავარქვათ ესე. სან-ფრანცისკოში მფრინავი ადამიანები გამოჩნდნენ. სიმაღლეში რომ არ კარგად უნდა დააკვირდე, ნამდვილად ადამიანები არიან თოჯინები თუ რა ხდება, იმიტომ რომ იმდენად დიდი სიმაღლეა და ალბათ იმხელა ადრენალინი იქნება ასეთ დროს, რომ მატრიცა 4 ესე იგი შეგვიძლია დავაანონსოთ, რომ გამოვა სულ ცოტა ხანში. თავისთავად საინტერესო იქნება, თუნდაც ასეთი კადრების გამო. სულ მცირე ფილმში, ხო? მატრიცაში ფრენა კი უნდა იყოს. ბახმაროში უკვე დიდ თოვლობა, რაც განსაკუთრებით სასიამოვნო და სასიხარულო ექსტრემალი ხილამურეებისთვის სოციალურ ქსელში გავრცელდა განსაკუთრებული ფოტოები, რომელიც ამ სილამაზეს კარგად აღწერს. აი ესე პირდაპირ სახლებზე ჰაერში დაფრინავენ და დასრიალებენ ეს ადამიანები. აი ესეც საინტერესო ფოტოა ძალიან. საოცარი კურორტია ზოგადად, ბევრის გამსმენია, ვისაც ალპების უნახავს და ბახმაროში ვარ ნამყოფი ზაფხულში და ყველა სეზონზე ეს არის 60 და ზღაპარი ზამთარში განსაკუთრებით, როდესაც აი ასეთი დიდი თოვლია და ასეთი სილამაზეა. ჩვეულებრივად შეიძლება შვეიცარია გიგონოს, თუ ზუსტად არ იცი რომ ბახმაროშია ფოტო გადაღებული. და ასევე გაჩვენებთ ერთ განსაკუთრებულ ფოტოს, სადაც ბახმაროს ეკლესია არის ფოტოზე ასახული. ეკლესია მთლიანად თოვლით არის დაფარული, რასაც ხედავთ ხოლმე აი ზედანაწილი ჩანს და მთვარე მის გვერდით და აქ ნამდვილად დარწმუნდები, რომ ზღაპარს გავს ეს ახლა გენიალური სიამოვნებით წავიდოდი. თოვლი რამდენად გველოდება საქართველოს მასშტაბით, სხვადასხვა მთიან რეგიონში თუ ბარში, ამას გიორგი ცხადაძე გვეტყვის, ის პირდაპირ ეთერში გვერდება და ფოლკლორზეც ისაუბრებს. კიდევ ერთხელ დილამშვიდობისა გიორგი. დილამშვიდობის გიორგი. კიდევ ერთხელ ხმები გვესმის უკვე შესრულების. ემზადებიან შენს შესახვედრად. მე ისეთი ხმები მესმის. მართლაც რეპეტიცია მიმდინარეობს დილის ნახევარზე გავაღვიცეთ ყველა როგორც ყოველთვის და ყოველ დღეს შევიხედოთ პირდაპირ 135 წლის იუბილეი უსრულდება წელს ანსამბლ ერისიოს დღეს მომღერალთა გუნდი იქნება ჩვენთან წარმოდგენილი და ნახოთ რა ხდება მათ რეპეტიციაზე პირდაპირ ეთერში რა თქმა უნდა წავედით დილამშვიდობისა გამარჯობა ძალიან დიდი მადლობა ბატონო შერმადინ რომ აი ესე დილაუთენია გმასპინძლობთ და ჩვენს გამო ესე ვთქვათ გაიღვიძეთ 135 წლის იუბილეი უსრულდება ანსამბლ ერისიოს არც მეტი არც ნაკლები ძალიან უდიდესი ისტორია აქვს თქვენს ანსამბლს ჩვენ ფოლკლორული კვირეული გვაქვს და ყოველდღე ვსაუბრობთ განსხვავებულ ჟანრებზე საქართველოს სხვადასხვა ჟანრზე თქვენ ძალიან დიდი რეპერტუარი გაქვთ სადაური ფოლკლორის სიმღერები ჭარბობს თქვენს რეპერტუარში პირველ რიგში მოგესალმებით მეუსალმებით მაყურებელს მადლობა მომბრძანებისთვის რაც შეეხება ქართულ ფოლკლორს მოგესალმებათ ეს არის ალბათ ქართული ერის ქართული ხალხის ერთ-ერთი უდიდესი საგანძური ასე ვთქვათ განსაკუთრებით ქართული სიმღერა რომელიც არის ჩვენი სული ჯიში გენი ყველაფერი არის ჩადებული ქართულ სიმღერაში და ქართულ ცეკვაში ჩვენი ხასიათი სხვადასხვა კუთხის მოგესალმებათ ხო რითია მდიდარი ქართული ფოლკლორი საოცრებაა აი აკვე ერთ კუთხეშიც კი სხვადასხვა სოფელში სხვადასხვანაირად ყვერია ძალიან განსხვავებულია დიახ მოდიში რომ გაწყვეტინებთ დასავლეთ საქართველოში მაგალითად მეგრული ფოლკლორი, გურული ფოლკლორი რადიკალურად განსხვავდება ერთმანეთისგან ასევე ხმებით. რა თქმა უნდა საოცრებაა მეგრული, თუნდაც გურული, სვანური ეს საერთოდ ვიდრე მე ვიტყოდი რომ რაღაც საოცარი მოვლენა განსაკუთრებით საფერხულოს არიტუალო ეს ნიაქვთ სიმღერები რაღაცა აი გეგონება რომ რაღაცა აი საჩამოვიდაო ფეხი თუ რა იტყვიან ესეთი საიდან ახლობთ ხოლმე სიმღერებს აი როცა არჩევთ რეპერტუარში მაგალითად სად ნახულობთ ხოლმე ამ სიმღერებს ახლა არსებობს ძველი ჩანაწერები საბედნიეროდ ბევრი რა თქმა უნდა დაიკარგა მაგრამ ბევრიც არის საუკუნის დასაწყისის ეს როგორც კი გაჩნდა საშუალება იმის რომ ჩაეწერათ არის ბევრი ჩანაწერები ქართული სასიმღერო ნიმუშების და იქიდან ბევრი რამის სწავლა შეიძლება არის ნოტებზეც გადატანილი ეს დიდმა
ერთმა დინა მოღვაწეებმა, თუნდაც ფილიმონ კორიძე, თუნდაც კარბელაშვილები, ეფთინა კერესელიძე, რომელმაც როგორც გადაარჩინა ხო ეს რამოდენიმე ათას საგალობელი. ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და ზეპირი გადმოცემით გადმოვიდა ეს ყველაფერი. და დღეს რა სიმღერას მოისმენს ჩვენი მაყურებელი პირდაპირ ეთერში. ეხლა მინდა ცოტა დასავლეთიდან დავიწყოთ, მოდით და ახან დილა დავალჯამიერი იყოს და მიულოცოთ ყველამდელი დრო ჩვენს მაყურებელს ჩვენს ესე იგი დილიდან ხმებზე მე ყოველთვის პრობლემა არის ხოლმე, როცა სიმღერა არის დილით სიმღერის და თქვენ ამ შემთხვევაში რა აქვს თუ არა პრობლემა? არა, ნამდვილად არა. კარგი. პერსონალები ვარ, ჩემო ბატონო. მოდი გავესაუბროთ ბიჭებსაც და შემდეგ ვიმღეროთ, რა თქმა უნდა, ამინდის პროგნოზსაც წავიკითხავ. დილამშვიდობისა ბიჭებო. თამაზ ბულაშვილი არის ჩვენთან ერთად დილიდან. დილით ადრე გაღვიძება ხო არ გიჭირს ხოლმე თამას? არა, გაღვიძება არა, სიმღერაა ცოტა კი. ძირითადად ანუ სადაური კუთხის სიმღერებია ხოლმე უმეტესად თქვენს რეპერტუარში. ყველანაირი კუთხის სიმღერები გვაქვს აბსოლუტურად. გააჩნია თუ გვაქვს სოლო კონცერტი მომღერლების მარტო მაშინ გვაქვს მოიცავს მთელ საქართველოს. როდესაც არის ჩვენი შოუ, ირჩევა ყველაზე ასე ვთქვათ სამაგალითო ნომრები და ყველაზე კარგი ნომრები, რაც არის უკვე ასე ვთქვათ ნაღები ქართული ხალხური სიმღერის. მე ძალიან დიდი მადლობას გიხდით კიდევ ერთხელ, რომ ასე დილიდან ჩვენთან ერთად ხართ. სიმღერას დავტოვებთ პირდაპირ ეთერში და შემდეგ წაგიკითხავთ ამინდის პროგნოზს. აი ასე რომ დაიწყებ დილას ყველაფერი ძალიან მაგრად წავა. ბათუმში მეგობრებო +12 გრადუსია ნავარაუდები, ფოთში ჰაერის ტემპერატურა ასევე 12 გრადუსამდე გათბება. სოხუმი +10 გრადუსი, ზუგდიდი +13, ხოლო ცაგერში სინოპტიკოსები 11 გრადუსს გვირდებიან. მესტიაში ჰაერის ტემპერატურა 10 გრადუსამდე აიწევს, ოზურგეთი +14, ამბროლაური +12, ახალციხეში 10 გრადუსი დაფიქსირდება და სამტრედიაში +9 გრადუსი. მზე გვაქვს თანაც ღრუბლებში. ქუთაისში სინოპტიკოსები 15 გრადუსს გვირდებიან, ხაშურში ჰაერის ტემპერატურა 9 გრადუსს მიუახლოვდება. ბორჯომი +9, ბაკურიანი +6, ხოლო გუდაური -4 გრადუსი. ცხინვალში ჰაერის ტემპერატურა 9 გრადუსს მიუახლოვდება, გორში 10 გრადუსია ნავარაუდები, თელავში +7, რუსთავში +10 და ჩვენს დედაქალაქში თბილისში +9 გრადუსი. სუსხია გარეთ მინდა გითხრათ, თუმცა არც ისეთი რომ ძალიან ციოდეს, ასე რომ 9 გრადუსს ველოდებით და დაგეგმეთ დღე ჩვენთან ერთად და ამინდის შესაფერისაც. დიდი მადლობა გიორგი, ჩვენ ერთ საათში დაგიბრუნდებით ერისიონში. ჩვენ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, ცოტა ხანში ნიკა სპორტის თემებს გაგვაცნობს, მანამდე შეგახსენებთ გადაცემის მთავარ ანონსებს. თუ უცხო ენის ათვისება ასაკში გადაწყვეტეთ, დღეს ჩვენს გადაცემაში გირჩევთ რა მეთოდები გაგიმარტივებთ ამ პროცესს. სპეციალისტთან ერთად ვისაუბრებთ ასაკთან ერთად რა სირთულეებს აწყდებიან ენის შესწავლის მსურველები და ყველაზე გვიან რომელ ასაკში უცდიათ საქართველოში ინგლისური ენის დაუფლება.
26 წლის ქართველი პიანისტი, რომელიც ჯერ კიდევ 2017 წელს BBC-ს რადიომ საკუთარ ფავორიტად დაასახელა და აღიარა როგორც ახალი თაობის საუკეთესო მუსიკოსი. მარიამ ბაწაშვილის 2020 წლის საკონცერტო კალენდარი უკვე შევსებულია, თვის ბოლოს ის ლონდონში სამეფო ფილარმონიულ ორკესტრთან ლისტის მეორე კონცერტს დაუკრას. სამზადისა და პიანისტის სამომავლო გეგმებზე მომდევნო საათში ანი მარღანიას სიუჟეტიდან გავიგებთ. იდეალაბი ახალი სივრცე სტუდენტებისთვის, რომელთაც მეცნიერება და ტექნოლოგიები აინტერესებთ, ლაბორატორია დღეს საქართველოს უნივერსიტეტში გაიხსნება. მომდევნო საათში იდეალაბი და ნეკა სესიკაშვილი შემოგვერთდება და სტუდენტების გეგმებზე ისაუბრებს. დღეს რუბრიკა სუშეფის სტუმარი მომღერალი გოგა მესხია, ის აჩოსთან ერთად ქათმის ფრთებს მოამზადებს ბუფალოს соуსში, ამ პროცესს ჩვენც მივატევნებთ თავს. დაგიბრუნდით, ეს ის შეპირებული მეორე ჩარტვაა, რომელსაც წინა ჩარტვაში შეგპირდით და ჩვენ ვაკეთებ დღეს chicken buffalo wings. ეს არის ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე ფავორიტი ვერსია ქათმის ფრთების და დღეს უნდა აგაცხარ და აგამწარო შენ. ესე იგი, ეხლა სმენად ხარ ქცეული, სამთვალზე ტრიალდებით ზურგით და კარგად ხისმენ. დავიწყეთ? 1 2 3. და კუდი გაკეთებულია ჩაგივარდეს. შენ წინ უნდა ხედავ და ეხლა ჯამს ქათმის ფრთებით, ხო? ქათმის ფრთები არ გინდა ჯამი აიღე цаრიელი, ქათმის ფრთები სადმე გადაიტანე. უხურო, ქათმის ფრთები აიღე და დაფაზე გადმოიტანე. სულ ყველა? კი. აუ, ინგლისური V რო იწერება. აი, ეგ დაიტოვე და პატარა წანაზარდი რო აქვს ბოლოში, ეგ მოაჭერ და შეიძლება გადააგდო. ეგ არ გჭირდება ჩვენ. და მან ჩვენ გვინდა 10 თუ ისე ცოტა ზეთი. ჩათვალეს ამ 100 გრამამდე დატოვე ჭურჭელში და ზეთს დაეტყობა როდის გაცხელდება. თუმცა მანამდე რა ქენი იცი ამ ქათმის ფრთებს დაფაზევე მოვაყარე მარილი. წინ უნდა გედოს მარილი, ნახე. მან უნდა გედოს ფქვილი. მაგ ჯამში ფქვილი ჩაყარე, მოვაყარე ფქვილსაც ციყვი მარილი, შიგნით ერთი პატარა ამოღება, პილპილიც მოვაყარე. ოდნავ წითელი წიწაკაც წითელიც ოდნავ მეორე პაპრიკაც დაფხული ბულგარული წიწაკაც აი ეს ყველაფერი ცოტა მოვა და ხელით გადაურე. ეხლა მაგაში ჩაუშვი, მაგ ფქვილში ჩაუშვი ქათმის ფრთები და კარგად გადაურია. ოდნავ დაფერთხე ის ფქვილისგან ზედმეტი რაც არის რომ მოშორდეს და წავიდე. ეხლა იწყება ჰავდაგწება. პირველ რიგში შენ უნდა ხედავ და შენთან არანორმალურად ცხარე соуს. ხო, ბოთლით. ხო, წავიდა პირდაპირ. სად წავიდა? ქვაფში. მერე ამაში მიდის შენი წიწაკა მთლიანად. დაფხული ბულგარული წიწაკა მთლიანად. პილპილი ერთი კარგი ამოვება. ცოტა მარილი. ეხა შენ ერთი კბილი ნიორი გაფრთხენი და ძალიან რაც შეგიძლია წვრილად დაჭერი. მაგას ნუ გადაყვები ყოველ შემთხვევაში. აი, არ გადავყვები. კარგი. ეხლა რა ვქნა, ეს ავიღო და ჩავყარო ამაში? ხო, აიღე და ჩაყარე მაგაში. რა. სათქვეფი და თაფლი უნდა გედოს წინ პატარა ჭურჭელზე. თაფლი. კი. აი ეგ თაფლი ჩაუშვი მთლიანად ამ სათქვეფითვე მოხსენი და ჩაუშვი ქვაფში. არის ხო? კი. და აი ამ სათქვეფითვე დაიწყე ყველაფრის თაფლი რა შუაშია? მორევა უკვე ქვაფში. გადაურია ყველაფერი ერთმანეთს. კარაკი გიდევს წინ. კი. ეგ კარაკი მთლიანად ჩაუშვი ამ ქვაფში. და დაიწყე ნელ-ნელა ამ კარაკის დასრესა და გადაიტანე ცეცხლზე. თავარია კარაკი გაუღეს. ჩემი ცოლის საყურადღებოდ. სახში დაცილვებს არ ვარ. ხელსახოს რო ჩავაფენ ჯამში ქათამი და გადაიტანო ხელსახოთზე რომ დაიწურო ზედმეტი ცხენი რა.
აი ესე. აი, ზედმეტი ცხიმი აქ არის. ბოლო შტრიხად ძმარი უნდა გედოს წინ, ნახე. ერთი სუფრის კოზი არასავსე ძმარი ჩაუში соуსში და გადაურია. და ეხლა ეს соуსი, ანუ ჩვენი ბუფალო соуსი პირდაპირ ჯამში ჩაუში. აჰა. აი. მოვაცხა ხო ზევიდან. კი ბატონო. დავიდა. თუ გინდა ცოტა соуსი მოასხი, მან უნდა გედოს შენ, მწვანე ხალხო. ხო გიდოს? კი. და ზემოდან ამ ქათამს ცოტა დიდი დისტანციიდან ეს მწვანე ხალხი მოვაყარე. სამ დათვლაზე ვტრიალდებით ერთმანეთისკენ. 3 2 1 ზაკაიო ბიჭო ის ხო გიხარი მოაჭერი მეთქი მოვაჭერი, მაგრამ მეგორი სხვა რაღაცა. რა მოაჭერი ამასაც არის მოაჭერი ხო და იქ მოვაჭერი, ისინები მოვაჭერი, რაღაც ხემი, რაღაც. ნუ, კაი. ეხლა თავარი მიზანი ჩვენი რა არის? ქეთო უნდა შემოვიდეს. ხო. ვერ უნდა მიხვდეს ჩემი გაკეთებული რომელია და შენი რომელი. ხო, იცი რა ხნას ბანალურად დავდოთ, ჩემი დავდოთ ჩემთან. ეს. იქნებ ვიფიქრებ ეს. დამელოდე. ეხლა განვათავსოთ კერძები ჩემთან შენი შენთან. ხო, კაი. ქეთოს რო შევძახოთ თუ შეიძლება. ღმერთო ჩემო, თქვენ ნორმალურები თუ ხართ? ეს რა არის, რა მაგარია? აბა რომელმა გააკეთა ხა როგორ გავიგო, მართლა ვერ ხვდები თუ არ გავსინჯე. ხო არ ხადავს. აუ, გოგა, ძალიან მაგარი. აი, მე დავიწყოთ. მოდი აქედან დავიწყო მარჯვნიდან. ერთ რაღაცაში შეიძლება მივხვდე. აი, ესენი რა დატოვა. ეს სხვა რაღაცა მოვაჭერი. რა მოაჭერი რა? ამას რა მოაჭერი? აი აქ მოვაჭერი. ანუ ეს არ უნდა დაეტოვებინა, მარტო ამით მივხვდი. ზოგადად მე არ ვიცი მიზეზი რატო ხარიან მაგას. აი მე ახლა ისე გემრიელა ჩოჭო ხალხმა მას გონა არის. აქ მაინც ხარი გაქვს. ვინ თქვა არის ეს ჩავო? ეხლა მორო კაია. მართლა კაია. ცხარეა. უი, გასანეიტრალებლად გაქვს არაჟანი? არ მოყარს. ხო. არა, მე ჩემი უნდა გავსინჯო. დირო გოგასია, კაი. მიდი, შენი გავსინჯო. ცხარეა. შენი გავსინჯოთ. იო, რამდენი ფთა გაგდა. აჰა. ეს იჭმევა ეს ახლა ხელებით და უნდა დაისვაროთ სახეხელ წვები. აჰა. ძალიან გემრიელია. ძალიან გემრიელია. არა, მართლა კაია. სუპერ. აი გემოზე არის ორივე სუპერ. გადასარევი და ძალიან ცხარე. ძალიან ცხარე. ძალიან ცხარე. დიდი მადლობა ყველას. გემშვიდობებით. ნახვამდის მადლობა. არ ვიცი დილას რამდენად მოუხდა ცხარე. კარგი რო იყო ფაქტია, ხო, ქეთოს რეაქციიდანაც გამომდინარე, უნდა დავასკვნათ, რომ უგემრიელესი ქათმის. კი, აჭოს და ქათოს ჩვენ ხუთშაბათს შევხვდებით, უკვე 4 ინგრედიენტით კერძით შემოგვერთებიანი, თუმცა მანამდე ახლა გავაგზავნოთ. ერთ-ერთი მთავარი თემით უნდა გავაგზავნოთ. კაფსულა ქართული კომპანია, რომელიც ბავშვების ნახატებს სამკაულებად აქცევს. ნახატების სამკაულებად გადაქცევა შესაძლებელია როგორც ოქროს, ასევე ვერცხლის მასალით და შეიძლება იქცეს კულონად, საყურედან სამაჯურად. კაფსულას დაფუძნებელი ნინო გიგინეიშვილი არის ჩვენი სტუმარი, ასევე ბავშვები ლიზა გაბელაია და ელენე აბაშმაძე დილამ მშვიდობისა. მადლობა. ბავშვები ალბათ რომლების ნამუშევრებიც პირველად მოხვდნენ კაფსულაში, ხო და მათი ნამუშევრები იყო ერთ-ერთი პირველი, რომელიც გადავიდნენ და ინსპირაციაც, ხო? როგორ დაიწყო ეს ყველაფერი? რამდენი ხნის წინ ისტორიაზე ცოტა მოგვეყავით ნინო. ზოგადად 2 წელია უკვე რაც ბაზარზეა წარმოდგენილი კაფსულა. ჩვენი ინსპირაციის წყარო, ჩემი და ჩემი პარტნიორის ნინო ბუშგულაშვილის ინსპირაციის წყარო იყო ჩვენი შვილების პირველი ნახატი.
ერთ დღეს შეხვედრეს ეს მოკლედ ბავშვებმა დაიწყეს ნახატების ხატვა და რაღაცა გაგვიჩნდეს იდეა, რომ კარგი იქნებოდა გვექცია ეს ნახატები რაღაც აქსესუარად და შეგვექმნა მოგონებები და ეს იყო ინსპირაციის წყარო, რითიც დავიწყეთ შემდეგ უკვე კაფსულაზე მუშაობა. და პროცესი ალბათ სანამ იხვალ იდეალურ ფორმამდე, იმიტომ რომ როდესაც სამკაულზე არის საუბარი, ხარისხიანი უნდა იყოს, ხო? მასალაზე, აი ამაზე ეს პროცესი რამდენად რთული იყო, სანამ მიხვედით ისეთ ფორმებამდე და ისეთ ხარისხამდე, რაც თქვენ მოგწონთ. პროცესი ნამდვილად არ იყო მარტივი, იყო სირთულეებთან დაკავშირებული, თუმცა ჩვენ ეს ყველა სირთულე გავიარეთ, გადავლახეთ და საბოლოოდ მივიღეთ ის პროდუქტი რეალურად, რაც ჩვენ გვინდოდა და მოგწონდა. კაფსულა მზადდება უნიკალური ნაკეთობა პირველ რიგში 925 სინჯი ვერცხლით კი ყოველი ნაკეთობა არის უნიკალური თუ რა თქმა უნდა მშობელს ან მომხმარებელს არ სურს რომ ის აქციოს ორ სამკაულად ამ ეტაპზე შესაძლებელია კულონის, საყურის, ბროშის, სამაჯურის, პინის დამზადება თუმცა ნუ ახალი ხაზებიც ეტაპობრივად დაემატება ამასაც ვისაუბრებთ აქვე დავაზუსტებ რომ ეს არ არის მხოლოდ ვერცხლი მუშაობთ ასევე ამერიკულ შავ მინანქარზე ამიტომ ფერები ეს მინდოდა მეკითხა ფერები როცა არის ლიზა დამეთახვა, იმიტომ რომ ფერადი უკეთია მას. დედიკო და ლიზა ერთად, ხო? კი. მოგვიყევი აბა ამაზე როდის დახართ? დაახლოებით ვიყავით 9 წლის. დაახლოებით ვიყავით 9 წლის, როდესაც ეს ნამუშევარი დავხატე და ძალიან კარგი იდეა იქნებოდა, რომ ეს სამუდამოდ შემენახა ეს ნახატი და გადაქცეულიყო სამკაულად და თან ამ დროს იწყებდა დედა და ნინო ამ საქმეს და ძალიან გამიხარდა, რადგან შევინახავდი ამ სურათს სამუდამოდ ჩემთან ერთად და ხან მე მიკეთია, ხან დედას, ხან ცალ-ცალკე და შვენიერი. ელენესაც თავის დედიკო ყავს დახატული, ხო? ეს როდის დახატე? მოგვიყვე მაგის ისტორია. ეს დავხატე 8 წლის რო ვიყავი და აქ ჩემი დედა არის თოჯინა. და ყველა საყვარელი აქსესუარია, ხო, ელე? არ გიცდიათ, თქვა მარტო დედიკოები დახატეთ, თქვა სხვა მცდელობა, არ ვიცი, მამიკოების დახატვა, არ გიფიქრიათ? კაცებს ვერ ვხატავ. მეც კაცებს ვერ ვარდი გაქვს ასევე. თუმცა კაცის გაკეთებაც რა თქმა უნდა შეგვიძლია. შესაძლებელია. ძირითადად უფრო დედები, მამები თუ თქვათ რაღაც ბავშვობაში დახატული ფიგურები, აი უფრო მეტად რა უნდა თქო. ზუსტად ეს არის კაფსულას კონცეფტი, რომ მოგონებების მატერიალიზების საშუალებას გვაძლევს მშობლებს, ახლობლებს, მეგობრებს შეუძლიათ, რომ ესა უკეთ საჩუქარი გაუკეთონ თავის შვილებს, ნაცვლებს, თავის მეგობრებს და თუნდაც პირველი ნახატი რომ მოგონებად შეინახო, ამაზე კარგი მგონი და ემოციური შეიძლება რამდენიმე ნახატი გქონდეს და ზოგადად აი კაფსულა არის ემოცია, კაფსულა არის მოგონებების შენახვა აწყოს სახით. ნინო, მე მაინტერესებს რამდენი რა დრო სჭირდება ნახატის ესე სამკაულოდ გადაქცევა. როგორც აღნიშნე, გვაქვს ვერცხლის ნაკეთობა, გვაქვს ფერადი ნაკეთობა. ვერცხლის შემთხვევაში 3-5 დღე, ფერად ნაკეთობის შემთხვევაში 5-7 დღე. საკმაოდ რთულ პროცესს გადის, აქ არ არის მარტო ტექნოლოგიური ნაწილი, აქ ადამიანის რესურსიც საკმაოდ დიდია და შესაბამისად ეს ეტაპი რო სრულად ნივთი მივიღოთ იმ სახით, რაც უნიკალურია და კარგად დამუშავებული 3 დღე მაინც სჭირდება ნაკეთობას. ზომებს რაც შეეხება, აქ თქვა ეხმარებით თუ თვითონ მომხმარებელსაც აქვს თავისი სურვილები, რომ როგორი ზომის უნდა იყოს. ძირითადად გვაქვს 2 სანტიმეტრიანი და 3 სანტიმეტრიანი, მაგრამ სტანდარტულად მაინც 3 სანტიმეტრიანი კულონი უფრო ყველაზე ისეთი მოთხოვნადია და კარგად იკვეთება ნაკეთობაც და ყველაზე კარგია, როცა ნაკეთობა არის რაღაც ავანგარდული და არ არის სტანდარტული, იმდენად ემოციურია, რომ ჩვენც გვიყვარს, აი ყოველი ნახატი და ნაკეთობა ჩვენც არის უდიდესი ემოცია. მე როგორც ვიცი, გარდა იმისა, რომ ელენე და ლიზა ხატავენ და თქვენ შემდეგ თქვენ ქმნით ამ ყველაფერს, აქტიურად არიან კიდევ ჩართულები ზოგადად კაფსულას საქმიანობაში, ხო? კი, აქტიურად არიან ჩართულები კრეატივის ნაწილშიც, როცა ლაზერით იხატება, ბავშვებიც აქტიურად მოკლედ ყოველ ესკიზზე მუშაობენ, ასევე სოციმედიის ნაწილშიც, პოსტების მიმართულებით, დიზაინზე, აი ლიზაც უფრო კარგად გაშლის. რა რეაქცია ქონდათ შენს მეგობრებს, როდესაც დაინახეს მსგავსი სამკაული შენთან? ძალიან მოეწონათ, იმიტომ გაუკვირდათ, იმიტომ არ ქონდათ ხშირად ნანახი ესეთი რაღაც, რადგან საქართველოში მგონი არა ისეთი გავრცელებული, ანუ შენი ნახატიდან შენი კულონი. და მე მგონია, რომ ძალიან მოეწონათ, იმიტომ სახეები ძალიან გამონაცდათ და თვალები გაუდიდათ და დარწმუნებული ვარ თვითონაც უნდათ, მაგრამ ყველას მოუნდება ეს რა თქმა უნდა. ასევე ერთი მიმართულება ეს სამაჯურებია უკვე, ხო? მიყვარხარ წარწერით, რომელიც ალბათთან დაკავშირებით გავაკეთეთ, მაგრამ ისე მოგვეწონათ, ესეთი მოთხოვნადია, რომ დავტოვეთ მოკლედ ჩვენ ახალ მიმართულებად, თუმცა ნუ მუშაობთ კიდევ ახალ ხაზებზეც და
ნინო, როგორ შეიძლება თქვენი პოვნა ძირითადად სოციალური ქსელით გამოდიან ხალხზე სოციალურ ქსელში გვაქვს ჩვენი ვებგვერდი, რომელიც ამ ეტაპზე განახლების პროცესია, რადგან მუშაობთ არა მარტო ლოკალურად ქართულ მომხმარებელზე, უცხოელებზეც დავიწყეთ მოკლედ ეს აქტიურად მუშაობა, ეს პლატფორმაც იქნება მორგებული უცხოელების შეკვეთებზეც და უკვე ყოფილა უცხოელი შეკვეთა, რა თქმა უნდა, კი ზუსტად აქედან წამოვიდა ეს ინიციატივაც, რომ საკმაოდ აქტიურად უკეთავენ კაფსულას და გვიწევს მოკლედ ესე ძავნილის სახით გაგზავნა ჩვენი. ძირითადად დამკვეთები დედიკოები არიან? თუ არც? დედიკოები ნაცვლუებისთვისაც აკეთებენ, მამიკოები სხვათა შორის ძალიან აქტიურად და ეს ძალიან გვეხარია მოკლედ. ყოველთვის იმდენად დიდი ემოციაა, რომ ხო, არა, საჩუქარი იქნება საერთოდ თან თუ არ იცი ეს თემა და უცბად აღმოაჩერო რაღაცა შენი შვილის ნახალი ჩვენი ყველაზე კარგი და დიდი ისეთი მოტივატორი არის ჩვენი შეფასებები, რომელსაც აუცილებლად ნახავთ ჩვენ გვერდზე, ანუ არ ყოლია უკმაყოფილო მომხმარებელი და განმეორებითი მომხმარებელი ძალიან ბევრი ყავს და ეს არის ძალიან დიდი ბედნიერება და მოტივაცია ჩვენთვის. რომ მოგვიყვეთ საომლო გეგმებზე, რას აპირებთ მომავალში? აქვე თქვენი ეთერი დავაანონსებთ, მუშაობთ მოკლედ ახალხაზე, ეს არის ცხოველების მიმართულება, Petlines ვეძახით. მოკლედ ყველას შეძლებს, რომ თავის საყვარელი ცხოველის ფოტო გამოგვიგზავნოს, ან ცხოველთან ერთად ფოტო და ვაქცევთ უნიკალურ ნაკეთობად, სამეცნიერად და გროშად და აი უკვე ორშაბათიდან ადევნეთ თვალი ჩვენ სოციალურ ქსელს და მოკლედ აქტიურად დავსტარტებით ამ მიმართულებით. ჩდებიან სამკაულად. ტურისტებზეც აქტიურად ვიმუშავებთ და ამ ხაზსაც მე უკვე დავაანონსებთ. კიდე გისურვებთ წარმატებებს. დიდი მადლობა რომ იყავით დღეს ჩვენი გადაცემის სტუმრები და გვესაუბრეთ თქვენ ძალიან ლამაზ სამკაულზე. დიდი მადლობა წარმატებები. ახლა გავაგრძელოთ კიდევ ერთი თემით მედიის განვითარების ფონდმა მედია წიგნიერების კონკურსი გამოაცხადა, რომელიც პროფესიით არაჟურნალისტი ახალგაზრდებისთვის არის განკუთვნილი. ფინალურ კონკურსში გამარჯვებული კი Deutsche Welle აკადემიის ყოველწლიურ გლობალურ მედია ფორუმზე გერმანიაში გაემგზავრება. დაწვრილებით პროგრამის შესახებ გაიგებთ არაბელა კორძახიას რუბრიკიდან. მედიის განვითარების ფონდი ახალგაზრდებს მედია წიგნიერების პროგრამაში მონაწილეობის მისაღებად იწვევს. პროექტი Deutsche Welle აკადემიის მხარდაჭერით უკვე მეოთხედ ხორციელდება. კონკურსში მონაწილეობა 18-დან 28 წლამდე, ასე კი პროფესიით არაჟურნალისტ ახალგაზრდებს შეუძლიათ, ვინც მედიის მუშაობით არიან დაინტერესებული, კერძოდ კი ფაქტებისა და ინფორმაციის გადამოწმებით. კონკურსის ფარგლებში 20 მონაწილე შეირჩევა, რომლებიც ტრენინგებს მედიის განვითარების ფონდში გაევლიან, შემდეგ კი მითების რედაქტორის ვებპორტალზე თავად შეძლებენ ფაქტების ნამდვილობის გადამოწმებას. კურსის ბოლოს გათვალისწინებულია ფინალური კონკურსი, საუკეთესო შედეგის მქონე კონკურსანტი კი Deutsche Welle აკადემიის ყოველწლიურ გლობალურ მედია ფორუმზე გერმანიაში გაემგზავრება. მონაწილეები პროექტის განმავლობაში კრიტიკულ აზროვნებას ინვითარებენ, რათა თავად შეძლონ ინფორმაციული ნაკადის გაფილტვრა და არ გახდნენ როგორც დეზინფორმაციის მსხვერპლი, ისე გამავრცელებლები. ჩვენ არ ვახველთ ადამიანებს საკუთარ ასთ არ ვეუბნებით რა არის მართალი და რა არის არამართალი. ჩვენი სლოგანია დაადგინე სიმართლე შენით და პროგრამა ისე არის შედგენილი, რომ ადამიანებს აძლევს უნარებს, ცოდნას იმ ინსტრუმენტების შესახებ, რომელიც ყალბი ინფორმაციის რეალურისგან გარჩევაში ეხმარებათ. ერთი მხრივ სოციალური მედია არის პლურალისტური სივრცე, სადაც ნებისმიერ ადამიანს შეუძლია გაავრცელოს ინფორმაცია, მაგრამ მეორე მხრივ მას ახლავს რისკები, იმიტომ რომ ბოროტად იყენებენ მას საზოგადოებრივი აზრით მანიპულირებისთვის. გვაქვს, თქვათ, რუსული პროპაგანდის გამოწვევა, გვაქვს შიდა პროპაგანდა, როდესაც ტროლები, ყალბი ანგარიშები და ყალბ ჯგუფებს ქმნიან სხვადასხვა დაინტერესებული პოლიტიკური ჯგუფები და პირველ რიგში ხელისუფლებასთან დაკავშირებული. ამიტომ მოქალაქეები, რომ არ წამოეგონ ამ სატყვარას და ანკეს, აუცილებელია რომ ისინი იყვნენ ინფორმირებული ამ რისკების შესახებ. მედია წიგნიერების პროგრამა 2017 წლიდან წარმატებით ხორციელდება და უკვე 109 კურსდამთავრებული იყავს. ლია დეკანაძე 2017 წლის ნაკადის მონაწილეა და ფიქრობს, რომ ამ პროექტის წყალობით მისი ცოდნა ბევრად უფრო მრავალფეროვანი გახდა და მას ყოველდღიურ საუნივერსიტეტო ცხოვრებაშიც აქტიურად იყენებს. შეიძლება ეს ინფორმაცია, რომელიც გადაამოწმა, იყოს თქვათ ისტორიის შესახებ, ან დავით ხელოვნების, აი ძალიან ფართო სპექტრია სხვადასხვა დარგების და აი ამ სფეროშიც იმდენ რამე სწავლობ, რაზეც შეიძლება არასდროს არ გქონდეს უნივერსიტეტში და ამ მხრივ არის ძალიან დიდარი გამოცდილება, რაც შეიძლება მასალებზე მუშაობის დროს მიიღო. ლია მითების დეტექტორის ფინალურ კონკურსშიც გაიმარჯვა და Deutsche Welle-ს გლობალურ მედია ფორუმზე მოხვდა, რომელიც გერმანიის ქალაქ ბონში ყოველწლიურად იმართება და მსოფლიო დონის მედია პროფესიონალებს ერთ სივრცეში მასპინძლობს.
ფორუმზე მედიის სხვადასხვა გამოწვევებს განიხილავენ და მისი გადაჭრის გზებს ემსჯელობენ. ეს ფორუმი იყო მართლაც შესანიშნავი შესაძლებლობა. ყველაზე მეტად მე რაც მომეწონა, ეს იყო თქვა დებატები Facebook-ის წარმომადგენელსა და Google-ის წარმომადგენელს შორის იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ შეიძლება გაიფილტროს თქვა დეზინფორმაციები და მათი პერსპექტივები და მათი მსჯელობა ამ მხრივ იყო ძალიან საინტერესო. ლია მედიის განვითარების ფონდთან დღემდე აქტიურად თანამშრომლობს და ახლა მითების დეტექტორის რეგიონალური ქსელის, კერძოდ კი ხულოს მუნიციპალიტეტის წარმომადგენელია. ახალგაზრდებს ურჩევს, რომ პროექტს აუცილებლად შემოუერთდნენ, რადგან პროექტის შედეგი არის ბევრად უფრო გრძელვადიანი, ვიდრე მხოლოდ ტრენინგ კურსი და სტაჟირების პერიოდია. პირველში აუცილებლად უნდა მიიღონ მონაწილეობა და სტადიონ, იმიტომ რომ ეს არის ადგილი, სადაც თქვათ კრიტიკულ აზროვნებასთან ერთად და იმ ბევრ ტექნიკურ უნართან ერთად, რასაც იზრდენ და ძალიან ბევრი თქვათ აქ კომპიუტერული უნარჩვევა, მაგალითად თქვათ როგორ უნდა გავაკეთო ვიზუალიზაცია და ასე შემდეგ. ეს ასევე არის ძალიან ასე ვთქვათ ძლიერი და ხანგრძლივი გრძელვადიანი კავშირების დამყარების შესაძლებლობა. სოციალური მედიის არსებობამ დეზინფორმაციის გავრცელება გარკვეულწილად უფრო მარტივი გახადა, თუმცა მცირე ტექნიკური უნარების დახმარებით საეჭვო ინფორმაციის ან ფოტოს გადამოწმება თავადაც შეგიძლიათ. მოდი შეხედე რას წერენ, მოდი. ადამიანის კანისგან ტანსაცმელს ამზადებენ. Facebook რო გამოცემას პირამ შეიძლება კაცი ენდოს, მომერო გადავამოწმო. ავტირს ფოტო Google Image-ში და მივაგნოთ პირველ წყაროს. რეალურად ფრანგი დიზაინერი ოლივერ გოუეტი ამზადებს ტანსაცმელს, რომელიც ადამიანის კანის იმიტაციაა. მედია წიგნიერების პროგრამა კიდევ 3 წლის განმავლობაში ყოველწლიურად განხორციელდება. წლევანდელ ნაკადში მოსახვედრად კი დაინტერესებულ პირებს აპლიკაციის გაგზავნა 21 თებერვლამდე შეუძლიათ. აპლიკაცია კი მედიის განვითარების ვებგვერდზე ელექტრონულად უნდა შეავსოთ. ასეთ საინტერესო ამბავი ასეთი შესაძლებლობები არის ხომ აუცილებლად ადამიანებისთვის. თბილისის ქუჩებში შესაძლოა შეგიმჩნევიათ ქალბატონი, რომელიც საკუთარი ინდივიდუალიზმით თქვენს ყურადღებას ნამდვილად მიიქცევდა. 67 წლის ნანიკო შელია ჩვენი ეთერიდან საკუთარი პოზიტიური ხასიათის, მუდმივი ენერგიულობისა და განსხვავებული გემოვნების შესახებ მოგიყვებათ მას ლევან ლობძის სიუჟეტში გავიცნობთ. Buongiorno. როგორ ახართ? შესაძლოა ერთხელ მაინც ქუჩაში შეგხვედრიათ ქალბატონი, რომელიც განსაკუთრებულად მიიქცევდა თქვენს ყურადღებას, რადგან ყველასგან გამორჩეული და არაორდინალური ჩაცმის სტილი აქვს. ეს ნანიკო შელია, თბილისელი ქალბატონი, რომელიც თავისი ენერგიულობითა და შთამბეჭდავი ჩაცმულობით აგერ უკვე 67 წელია ინდივიდუალიზმს ინარჩუნებს. ის მსოფლიოში თუ არა, თბილისში არავის ჰგავს. მე განტვირთვის გზა ვნახე შოპინგში. ჩემი სიყვარული თავის მოვლის მიმართ ეს მოდის ბავშვობიდან. დედა რომ მიდიოდა სამსახურში, ერთი სული მქონდა, გამეღო კარადა, გამომეტანა დედას ტანსაცმელები, ფეხსაცმელები, ჩამეცვა და მე სარკის წინ ტრიალებდი. აი ეს ბოლომდე მომყვა. სწორი კვება, ძილის გამართული რეჟიმი და პოზიტიური ხასიათი. ეს ის ყველაფერია, რაც მას ფორმის შენარჩუნებაში ეხმარება. მაკიაჟს არ იკეთებს, არც პლასტიკური ქირურგიისთვის მიუმართავს. ამბობს, რომ ქალმა ასაკის მოხდენაც უნდა იცოდეს. ერთი შეხედვით შეიძლება იფიქროთ, რომ ნანიკოს პროფესია მოდისა და სტილის ინდუსტრიას უკავშირდება, თუმცა პროფესიით ის პიანისტია და კონსერვატორიის დიპლომითაც იწონებს თავს. ჩემი ცხოვრება ვეპრანჭები ყოველთვის ყველას. და მამაკაცები მე პრანჭებიან და მე პრანჭებიან. ფაქტი, რომ ის მუდმივად ყურადღების ცენტრშია, გასაკვირი ნამდვილად არ არის და სხვა ქალბატონებსაც პირველ რიგში სწორედ რომ ფორმაში ყოფნას ურჩევს. ქალებს, რომლებიც 50 წელს გადაცდნენ, ურჩევდი აბსოლუტურად სუპელას, რომ იყვნენ სულ ფორმაში, სულ ლამაზები, ყველასთვის სასურველები.
ნანიკოს ქუჩაში ხშირად აჩერებენ ნაცნობი თუ უცნობი თანამოქალაქეები, მათ შორის ტურისტებიც, რომლებიც კომპლიმენტებს არასდროს იშურებენ. სწორედ მათი ფრაზებით გაამდიდრა პირადი დღიური, რომელსაც მოწყენილობისას განწყობის ასამაღლებლად იყენებს. თუ ოდესმე ნანიკოს დაინახავთ, არ მოგერიდოთ მისი გაცნობა და კომპლიმენტით განებივრება. თქვენი სიტყვები ერთ-ერთი ყველაზე პოზიტიური და მიმზიდველი ქალბატონის კოლექციის ნაწილი გახდება. ტაიფუნი, კოლორიტი, ლეგენდა. ქალი დაცემა. კარგი ქალბატონი გაგონია. ნამდვილად უსურვოთ მას ჯანმრთელობა და ყველაფერი საუკეთესო და კარგი განწყობა. აუცილებლად. საათის ბოლოს გიორგი ცხადაძე შემოგვიერთდება, ის ერისიონში არის დილიდან სტუმრად და ქართულ სიმღერაზე საუბარს გააგრძელებს. დილა მშვიდობისა გიორგი. კიდევ ერთხელ დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობის გიორგი. დილა მშვიდობისა კიდევ ერთხელ. ესე იგი, ერისიონში ვიმყოფები ნამდვილად განწყობა არაჩვეულებრივი, მე ცოტა ვიმეცადინე, არ დაგიმალავთ და შემდეგ ჩარტვაში შემოგთავაზებთ ჩემს ნომერს, სადაც მივდივარ, უნდა ვცადო ჩემი შესაძლებლობები და ბავშვობაში სხვათა შორის მეც დავდიოდი ხალხურ საკრავებზე და ერთ-ერთ საკრავს შემოგთავაზებთ ერისიონთან ერთად. ბატონი შერმადინ ჭუასელი დილიდან ჩვენთან ერთად, კიდევ ერთხელ დილა მშვიდობისა. იცოცხლეთ, კიდევ ერთხელ. სანამ სიმღერას შევასრულებთ ქართულ ფოლკლორზე ვსაუბრობთ და არ შეიძლება არ გავიხსენოთ ანსამბლის ისტორია, რომელიც 135 წელს მოითვლის. აუცილებლად, წაგან თქვენ აღნიშნეთ, რომ ანსამბლის წელს შევსრულდა 135 წელი. ამასთან დაკავშირებით, არის ბევრი ღონისძიებები ჩანიშნული, ასე ვთქვათ, პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ შევეცდებით, რომ რაც შეიძლება მეტი რეგიონი მოვიაროთ, ჩვენი ლამაზი სამშობლოსი და გავახაროთ ხალხი კიდევ ერთხელ ჩვენი შემოქმედებით. რაც შეეხება ისტორიას, 135 წელს პატარა დრო არ არის. აქ იმოვაწევეს შესანიშნავ მოლოდინებმა, შესანიშნავ ქორეოგრაფებმა, თუ კი ვინმე ყოფილა ალბათ ისეთი, რომელსაც დიდი წვლილი მიუძღვის ქართული ფოლკლორის განვითარებასა თუ შენარჩუნებაში, ყველა ადამიანს, ასე ვთქვათ, გაუვლია ერისიონის გულში. უდიდესი შემსრულებლები, როგორც სიმღერის მხრივ, ასევე ქორეოგრაფიის ხალხაზრისით უდიდესი შემსრულებლები მოვაწეობდნენ ამ ანსამბლში. მრავალ თაობას მოითვლის ნამდვილად ბატონო შერმადი. დღეს ალბათ ბატონი ჯემალ ჭუასელი გვიყურებს, მე მოვიკითხავ ძალიან დიდი სიყვარულით. ზუსტად მინდოდა დავემატებინა, რომ ბატონი ჯემალის და აც გარდაცვლილი ბატონი რევაზ ჭოხონელიძის ხელმძღვანელობით ერისიონმა მიაღწია ალბათ ჩემის აზრით პიკს თავისი შემოქმედებას. და ჩვენ ყველანაირად ვეცდებით, რომ ეს თამასა არ დავწიოთ დაბლა. წარმატებებს გისურვებთ და ჩვენს თქვენს გვერდში გვიგულდით. მოდი გავესაუბროთ კიდევ ბიჭებს და შემდეგ სიმღერას მოვისმენთ პირდაპირ ეთერში. ალექს, გამარჯობა, დილა მშვიდობისა. წეგან აღნიშნა ბატონმა შერმანდინმა, რომ გასტროლიზმის ემზადებით ოღონ ამჯერად რეგიონებში. რამდენად მნიშვნელოვანია თქვენთვის ქართველი მაყურებლისთვის სიმღერა და წარმოდგენა თქვენი შემოქმედების? ნუ როგორც შენ აღნიშნე გიორგი, ეს წელიწადი საიუბილეო წელიწადია, 135 წელი უსრულდება ანსამბლს და ყოველ წელიწადს უკვე როგორც ტრადიცია ესე გვაქვს, რომ გაზაფხულზე ვიწყებთ რეგიონებში მოგზაურობას, იქ კონცერტების გამართვას, დამეთანხმებით, რომ იქ სხვანაირი მუხტია, იმიტომ რომ ყველა ამ რეგიონიდან გვაქვს აღებული თითო სიმღერა, რომელიც მერე გვაქვს შედგენილი, ამის და მიხედვით გვაქვს შედგენილი შოუ პროგრამა და აქედან გამომდინარე არის ზუსტად ამიტომაც მრავალფეროვანია ჩვენი პროგრამა ერისიონის, რომ აი ამ რეგიონებიდან იკვებება, ასე ვთქვათ, ჩვენი ფოლკლორი ძირითადად რაც არის და ამიტომ აქედან გამომდინარე ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის ყოველ წელიწად მათთან კონტაქტი და ძალიან დიდი მადლობა, მე წარმატებებს გისურვებთ. ახლა რა სიმღერა უნდა შემოგთავაზოთ და უმღეროთ ჩვენს მაყურებელს? ეხლა ქართულ კახურ სიმღერას შემოგთავაზებთ, რომელიც არის ორი ხანში შესული ადამიანის ნატრა ასეთნაირად არის და ერთმანეთს უმღერის ორი ადამიანი და ვანებიც ბატონი თემური და ბატონი ილო და ანსამბლი ერისიონი. მე დაგიტოვებთ ამ სიმღერას პირდაპირ ეთერში და შემდეგ ამინდის პროგნოზსაც გიამბობთ. ისმენთ.
ედისიონში ჩვენ დავბრუნდებით მომდევნო საათშიც. მადლობა მათ ამ შესრულებისთვის. დილა ფორმულაზე დაბრუნდა პირდაპირ ეთერში, ვაგრძელებს სპორტზე საუბარს. საქართველოს საკალათბურთო ნაკრები ევროპის 2021 წლის ჩემპიონატის საკვალიფიკაციო ტურნირისთვის ემზადება. ეროვნული გუნდი პირველ შეხვედრას 20 თებერვალს შვეიცარიის ნაკრებთან გამართავს. ამ და სხვა საინტერესო თემებზე სასაუბროთ ჩვენი სტუმარი კალათბურთის ფედერაციის ვიცე-პრეზიდენტი ვლადიმერ ბოისა იქნება. დილა მშვიდობის, მადლობა სტუმრობისთვის. მადლობა თქვენ. დავიწყოთ საუბარი ალბათ ჩვენი სამზად ისეთ პროცესი როგორ მიდის, ტრავმები, დანაკლისი ასე შემდეგ და პლუს შევაფასოთ ალბათ ორი სიტყვით მეტოქე, ხო, შვეიცარიის ნაკრებიც. ჩვენ გუშინ დავიწყეთ ვარდიში, ყველანი ჩამოვიდნენ, რა თქმა უნდა, NBA-ის მოთამაშეები ტაძე არ არის და ევროლიგის მოთამაშე შენგელი, ასე რომ ყველაფერი კარგად არის, იმედი მაქვს. შვეიცარია არის კაი გუნდი, კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენი მიზანი არის 2021 წელს რომ ვიყოთ საუკეთესო ფორმაში და ეხლა წრთნელი და როგორც ფედერაცია გადავწყვიტეთ, ყველაფერი იმისთვის გავაკეთოთ, რომ ზუსტად 2 წელიწადში ვიყოთ საუკეთესო ფორმაში და მივცეთ საშუალება ახალგაზრდებს, რა თქმა უნდა, მოსაგებად გავდივართ, მაგრამ უფრო დიდი მიზანი არის, რომ მოვიმზადოთ გუნდი ევრობასკეტს. კი, და გამოვსადოთ ალბათ სუპერლიგის მოთამაშეები, სავარაუდოდ არაერთებიც ვიხილავთ, თუნდაც ამ შეხვედრაში. კი, უკვე მე მგონი 2-3 მოთამაშეს ექნება დებიუტი შვეიცარიასთან, ასე ვნახოთ. ძალიან საინტერესოა. გულშემატკივარში კმაყოფილება გამოიწვია იმ ფაქტმა, რომ მაიკლ დიქსონი დაუბრუნდა ეროვნულ ნაკრებს, თუმცა გაირკვა, რომ სამწუხაროდ ტრავმა ჰქონია ამ კალათბურთელს, შესაბამისად მაკფადენს ველოდებით, ხო, გუნდში? კი, დიქსონთან ჰქონდა ჩვენ ლაპარაკი და უკვე ყველაფერი თანახმა იყო, რომ ჩამოსულიყო, მაგრამ 3 კვირის უკან ტრავმა მიიღო, მაინც ჩვენ ჰქონდა შანსი, რომ შეიძლება კარგად იქნება და ითამაშებს, იმიტომ დავტოვეთ ჯერ სიაში, ბოლო დრეზე ველოდებოდით, მაგრამ კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მაკფადენს და რა თქმა უნდა ყველა ბიჭს, რომ ეგევე პირველ ზარზე, იმიტომ ვიცით, რომ ძნელია მაინც ძალიან მძიმე სეზონი არის სულ არ და მაინც ჩამოდიან და თამაშობენ ეროვნულ ნაკრებში. ძალიან კარგი ამბავია. გიორგი შერმადინია, ხო, ბრწყინვალე ფორმაში და მნიშვნელოვანი იქნება გიოს დახმარება ნებისმიერ შემთხვევაში. თვის საუკეთესო კალათბურთელის პრიზი აიღო არაერთხელ ACB ლიგაში, გახდა ბევრი თამაშის MVP და პლუს ჩემპიონთა ლიგაზე საოცრებებში ჩადის მართლა. კი. მაგრამ მე მგონი გიოც არის, ბურჯანაძეც არის, სანაძე არის, მთავარია ის ბიჭები, მაკფადენი ყველა არის თავის გუნდში ერთ-ერთი ლიდერი. და ეს არის მიხარია და რაღაცა ნაირად კაი გზნობა მე მაქვს, რომ კაი თამაშს ვითამაშებს შვეიცარიასთან, იმიტომ კიდე როგორც თქვენ თქვით რა შერმანდინი, ბურჯანაძე, სანაძე, მაკფადენი, ახალგაზრდა ბიჭები ვინც არიან ეხლა კი სუპერლიგაში არიან, მაგრამ მაინც არიან ძალიან დიდ დოდენზე თამაშობენ მაინც თავის ლიგაში. კი ბატონო. სიახლეები ნაკრების თავს ამით არ შემოიფარგლება, ვიცით რომ სამწვრთნელო შტაბში იქნება გარკვეული ახალი ამბავი, ანატოლი ბოისა და მამჩა მარკოიშვილი უკვე ოფიციალურად ითვლებიან ილია ზურუსის ასისტენტებად, ხო? ხო, ჩვენ კალათბურთის ფედერაციის მიზეზი იყო, რომ ყოველი შესარჩევი ვაძლევთ საშუალება 2 მწვრთნელს, ასე რომ მიიღოთ გამოცდილება, რომ ნახონ როგორ არის მუშაობა და რა თქმა უნდა ზურუსი არის ძალიან კაი სპეციალისტი და მოვიდა დრო რომ მარკოიშვილი და ანატოლი რომ იყოს ასისტენტები. გვიხარია, იმიტომ რომ ვიცით რა კარიერა ქონდა მარკოიშვილის და უჯერა რომ გახდება კაი მწვრთნელი, ასე რომ ანატოლი იყოს ძალიან ბევრჯერ უკვე კაი მწვრთნელი გამოიცვალა იქ ნაკრებში, ასე რომ ჩვენ ძალიან გვჯერა რომ ეს ორი მწვრთნელი გახდება გაამართლოს. და ორივე ძალიან მოტივირებულია, რაც მთავარია. და არ გამოვა რომ არ შევეხოთ ალბათ არენის მშენებლობის საკითხს, თემა რომელიც ყველა გულშემატკივარს აფიქრებს. როდის არის ბოლოვა და თუ ვიცით უკვე ზუსტად როდის უნდა იყოს მზად არენა? ხო, მზად უნდა იყოს რა თქმა უნდა ევროპის ჩემპიონატისთვის. იქამდე ხო არა რამე უფრო ადრეული ვადები? არა, მე მგონი რა თქმა უნდა ჩვენ ვამბობთ რომ ივნისში იყოს მზად, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი არის მე მიხარია რომ შენდება თბილისში არენა, იმიტომ მარტო კალათბურთისთვის კი არ ჭირდება, მე ვფიქრობ რომ თბილისი ისეთი ქალაქი გახდა განვითარებული, რომ ჭირდება ან კონცერტებისთვის, ან ფეხბურთისთვის, ყველასთვის, ხო, ამ მუსიკისთვის, რა ვიცი და ჩვენ გვიხარია რომ
ჩვენი დახმარებით კალათბურთის ფედერაციო ქართული საქმე გაკეთდა. ხო რა, თბილისი ეკნება კაი დაღმასი მოდი ასე ვთქვა. ძალიან დიდი მადლობა წარმატებები თქვენ საქართველოს ნაკრებს, იმედი ვიქონიათ ყველაფერი კარგად ჩაივლის და ჩვენც გაგვიმარტივდება იმ ჯგუფში მოხვდებით რომ ნაკლებად რთული მეტოქეები გყავდეს ევროპის ჩემპიონატში. მე კიდევ ერთხელ ვამბობ, კაი გრძნობა მაქვს და ვიცი რომ ამ 6 თამაშზე ძალიან ბევრი ახალგაზრდა ითამაშებს და მჯერა რომ ამ ახალგაზრდებიდან უკვე ვინმე ითამაშებს ევრობასკეტს. ეს არის ჩვენი მიზანი და ვიცი რომ გავალთ რა ის აქ არ დავრჩებით საქართველოში დავალთ ხო რა წავალთ გერმანიაში. ძალიან დიდი მადლობა წარმატებები. ლადვენ მოისაიყო ჩვენი სტუმარი დილა ფორმულაზე კი გაგრძელდება სხვა საინტერესო თემებით. დავბრუნდით მერაბ მედეშენ პირდაპირ ეთერში. მოგრძელოთ კიდევ ერთი საინტერესო თემით საქართველოს უნივერსიტეტის მეცნიერებისა და ტექნოლოგიების სკოლაში დღეს თანამედროვე ლაბორატორია იდეალაბი იხსნება, სადაც სტუდენტებს ელექტრონიკის მიმართულებით ინოვაციურ პროექტებზე შეეძლებათ მუშაობა. ლაბორატორიაში იმყოფება ეკა სესიკაშვილი და ის მოგვიყვება უფრო მეც პროექტის შესახებ. ეკა დილა მშვიდობისა მოგვიყევი პროექტზე. ორიოდ სიტყვა. დილომშვიდობის მე რა ბეკა მივესალმებით ჩვენს მოყვარებელს. დიახ, მე ვიმყოფები საქართველოს უნივერსიტეტში, სადაც დღეს ტექნოლოგიებისა და მეცნიერების სკოლა, როგორც აღნიშნეთ, თანამედროვე ლაბორატორიას გახსნის. მანამდე მინდა გაჩვენოთ პატარა ფორმულას კაცუნა, ალბათ იცნობთ და სწორედ ამ ლაბორატორიაში შეიძლება ითქვას, რომ გახსნამდე პირველი იყო, რომელიც დაამზადეს ჩვენმა სტუდენტებმა, ასეთ შეგვიძლია ვთქვათ. ხო, რაც შეეხება მუშაობ ლაბორატორიას, აქ მყოფი სტუდენტები და მათ შორის სკოლის მოსწავლეებიც, აბიტურიენტებიც იმუშავებენ და საკუთარ იდეებს ელექტრონიკის მიმართულებით ძალიან მარტივად განახორციელებენ იმ აპარატურით, რაც აქ არის. იმიტომ რომ სრულიად ახალი ტექნოლოგიებით არის აღჭურვილი ეს ლაბორატორია. იდეალობის შესახებ უფრო მეც გვესაუბრება ირაკლი ნოსელიძე, რომელიც არის ინჟინერიის დეპარტამენტის უფროსი. ბატონო ირაკლი, მოდი მოვუყვეთ ჩვენს მაყურებელს ამ ლაბორატორიის შესახებ და ამ ახალი ტექნოლოგიის. დილამშვიდობისა ყველას. ჩვენ ხსნით იდეების ლაბორატორიას, Ideal Labs. ეს არის სივრცე, სადაც ყველა დაინტერესებულ სტუდენტს და ახალგაზრდა შეუძლია მოვიდეს, მოიტანოს საინტერესო იდეა და შეასხას ხორცი. და ამისათვის გამოიყენოს თავის თანამედროვე ციფრული ტექნოლოგიები და სხვა ტიპის ტექნოლოგიები. ჩვენ აქ ველოდებით, რომ შეიქმნება ძალიან საინტერესო პროექტები, სტუდენტები მუშაობენ და გადადგამენ პირველ ნაბიჯებს მომავალი წარმატებული ტექნოლოგიებისაკენ. და ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ აქ საფუძველი ჩაეყრება მომავალ პროგრესს. ძალიან დიდი მადლობა და ასევე ჩვენთან იმყოფება მეცნიერებისა და ტექნოლოგიების ფაკულტეტის ასე ვთქვათ უფროსი დირექტორი კახა თავზარაშვილი, რომელიც გვესაუბრება სხვა პროექტების შესახებ და მოგვიანებით უკვე გადავალ მე ჩვენ სტუდენტებთან და გავიგებ რები დაგვიმზადეს. მე ვიცი, რომ თქვენს უნივერსიტეტში სხვადასხვა ბევრი ამის გარდა, ამ პროექტის გარდა ბევრი სხვა ახალი პროექტი გაქვთ და მოგესალმებით. პირველ რიგში დიდი მადლობა სტუმრობისთვის. ჩვენ მეცნიერებისა და ტექნოლოგიების სკოლა სტუდენტებს თავაზობს ძალიან ბევრ საინტერესო პროგრამას ინფორმატიკის, ელექტრონული და კომპიუტერული ინჟინერიის, მათემატიკის მიმართულებით, როგორც საბაკალავრო, სამაგისტრო, ასევე სადოქტორო დონეზე და ამ პროგრამების ფარგლებში სტუდენტები ჩართულები არიან ძალიან ბევრ სხვადასხვა პროექტებში. ერთ-ერთი მათგანი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აღნიშნოთ, არის ევროკავშირის მიერ დაფინანსებული პროექტი MENWIPRO, რომელიც ეძღვნება გარემოს უსაფრთხოებას. ვფიქრობ, ეს ჩვენი საზოგადოების, ჩვენი ქალაქის ძალიან მნიშვნელოვანი და აქტუალური თემაა. ჩვენ ამ პროექტში შარშან ჩავერთეთ და პროექტის ხანგრძლივობა 3 წელი იქნება. ამ პროექტის განმავლობაში ჩვენი სტუდენტები იმუშავებენ გარემოს უსაფრთხოებისათვის დისტანციური მონიტორინგის სისტემების შემუშავებაზე, რითაც ეს ლაბორატორია ერთ-ერთი, თქვათ, მიზეზი იყო, რითაც ეს ლაბორატორია შეიქმნა და აიღო სტარტი. გარდა ამ პროექტებისა გვაქვს ძალიან ბევრი ადგილობრივი, ასევე საერთაშორისო პროექტები, რომელშიც ჩვენი სტუდენტები აქტიურად არიან ჩართულები და მომავალშიც ვიცი. ჯობია ალბათ ახლა უკვე ვაჩვენოთ და მოვუყვეთ ხო რას საკეთებენ. მოდი გადავინაცვლოთ უკვე უშუალოდ სტუდენტებთან. მე როგორც ვიცი, ჩვენმა სტუდენტებმა დაამზადეს შესანიშნავი რობოტის ხელი, რომელზეც მუშაობენ და მე ასევე ვიცი, რომ ეს ჯერ კიდევ არ არის სრულად დამთავრებული, მაგრამ რა ხდება და როგორ აკეთებთ ეს ყველაფერი, როგორ ააწყეთ, მოგვიყევით ამის შესახებ. ეს არის რობოტის ხელი, რომელიც გარეთ აკარკასი მთლიანად დამზადებულია 3D პრინტერით, ამ 3D პრინტერით. შიგნით არის მოტორები, სერვომოტორები, რომელიც იმართება Arduino-ზე და აკეთებს მხოლოდ 180 გრადუსით ბრუნს. და როგორც ვიცი, მუშაობს, ხო, რა ვაჩვენოთ ეს მუშაობის პროცესიც როგორია?
და ალბათ ასევე ამ 3D პრინტერით არის ზუსტად რასაც თქვენ ხედავთ, ამ 3D პრინტერით არის დამზადებული ამ რობოტის კარკასიც. და სანამ მოდი მე გაჩვენებთ ალბათ დაგვეხმარება ჩვენი ერთ-ერთი სტუდენტი ეს არის სამაჯური ხო მოგვიყევი მოდი ამ სამაჯურის შესახებ რა ფუნქცია აქვს ამ სამაჯურს ამ სამაჯურის გაკეთების ხელზე გაკეთების შემდეგ მას აქვს აი ეს სენსორები გარშემო რაც იღებს კუნთის მოძრაობებს და ჩვენს დაპროგრამებულ Arduino-ზე აგზავნის სიგნალს კი ბატონო, მოდი მაშინ ახლა ვნახოთ, როგორ მუშაობს ეს რობოტი თვითონ ალბათ გვაჩვენებს მის მოძრაობას, ხო, ხელის მოძრაობას. და შემდეგ ანუ ამ სამაჯურის მეშვეობით შეგვიძლია რომ გავატაკოთ ეს თვითონ მისი ხელი. მოდი სანამ მაშინ აქ ემზადებიან, აი ჩაირთა. ან ჯერჯერობით ხა არა გვაქვს თლად დამთავრებული ეს პროექტი, მაგრამ იმაში არის და რავი ჯერჯერობით არა გვაქვს ეს პროექტი. ბოლომდე არ არის დამთავრებული, თუმცა როდესაც დამთავრდება, იქნება მთლიანად ამ ჩვენი ხელის მოძრაობაზე ყველაფერი დამოკიდებული. აქ არის როგორც შეგვიძლია ლაზერული მჭრელი, თავიდან გაჩვენებთ პატარა ფორმულას კაცუნა და დღეს ახლა დაგვეხმარებიან ჩვენი სტუდენტები, მაშინ როგორ უნდა დავამზადოთ ამ ლაზერული მჭრელით მის რაც გვინდა და მოგვიყევით ზოგადად ამ დანერგალის შესახებ. ეს არის ლაზერული მჭრელი. მისი მუშაობის პრინციპი მარტივია. ის არის მასზე არის დაწერილი პროგრამა, რომელიც საკმაოდ ზუსტად ჭრის კონკრეტულ მასალაზე, შეიძლება ეს იყოს პლასტმასი, ან რკინა, ან თუნდაც ხე, რომელიც გვაქვს ჩვენ დამზადებული რამდენიმე ხეზის მასალები. ახლა შეგვიძლია თქვენი ტელევიზიის ლოგო ამოვჭრათ. მოდი დავამზადოთ მაშინ ჩვენი ტელევიზიის ახალი ლოგო და მანამდე სანამ ბიჭები მოემზადებიან ამოსაჭრელად ჩვენი ლოგოსი დაგვეხმარება კიდევ ერთი სტუდენტი მათ გამოიგონეს ასევე მოდი ავუხსნათ რა არის ეს არის სკეიტბორდი რომელიც თავისით დადის და მოგვიყევით ამ სკეიტბორდს. ანუ ეს არის ელექტრონული სკეიტბორდი რომელიც გამოიყენება სწრაფი გადაადგილებისთვის ამ ლაბორატორიის გახსნამდე არის ეს სკეიტი დამზადებული და ანუ დისტანციური მართვის პულტით იმართება ეს ყველაფერი. ჩვენად ხო? კი ბატონო. ანუ წინა შეუძლია გადაადგილება და ასევე გვაქვს უკან სიარულის ფუნქციაც და ანუ 8 კილომეტრზე ძლებს მინიმუმ ეს სკეიტი. ანუ როგორც ვიცი, საკმაოდ ისეთი დიდ კილომეტრზე საქართველოშიც ინოვაციურია ეს ყველაფერი და საკმაოდ გამოყენებადი იქნება დიდი ალბათობით მომავალში. აბა აქეთ გადმოვინაცვლოთ ისევ თხოვ ოპერატორს რა ხდება? აი ასე ამზადებენ კომპიუტერის მეშვეობით, ხო? თან მოგვიყევით? კი. ну პროგრამა არის დაკავშირებული 3D პრინტერთან. 3D პრინტერი აკეთებს 3D პრინტერს უბრალოდ სკანერს აქვს, მჭრელს აქვს საკმაოდ რთული ფუნქცია, აქვს გრავირების ფუნქცია, აქვს ჭრის ფუნქცია. თქვენი ლოგოს შემთხვევაში გავაკეთებთ ჭრას. ცოტა შორს უნდა დავდგეთ, რადგან საკმაოდ იწვება და საკმაოდ გასაგებია. სამწუხაროდ დაახლოებით რა დროს სჭირდება ამას? რამდენიმე გრავირების შემთხვევაში სჭირდება სადღაც 3-4 წუთი, ხოლო ჭრის შემთხვევაში რამდენიმე წუთი საკმარისია. გასაგებია, აი ასე მზადდება და ნუ სამწუხაროდ ჩვენ დრო აღარ გვაქვს იმის რომ ბოლომდე გაჩვენოთ როგორ მზადდება, თუმცა როგორც დასაწყისში გაჩვენეთ, დაახლოებით ისეთი კაც უნდა დამზადდება, უფრო ცოტა დიდი. ეს იყო თანამედროვე ლაბორატორია იდეალობი, რომელიც როგორც გითხარით, საქართველოს უნივერსიტეტში დღეს გაიხსნება 10-ზე და მათ შორის როგორც სტუდენტებს, ასევე სკოლის მოსწავლეებს შეგიძლიათ მოხვიდეთ და დაესწროთ მას და რაც მთავარია, ამ ლაბორატორიაში ყველას აქვს შესაძლებლობა რომ საკუთარი ინოვაციური იდეა განახორციელოს. მადლობა ეკა ჩართისთვის, დაგემშვიდობებით პოზიტიურ დღეს გისურვებთ. ჩვენ კი მთავარი თემით გავაგრძელებთ, რა გზები არსებობს ასაკში ენის სწრაფად და ეფექტურად ასათვისებლად და რომელია ყველაზე მოკლე დრო ინგლისურის სასაუბრო დონეზე შესასწავლად. ჩვენი სტუმარია ინგლისურის მასწავლებელი ბექა ბერიკაშვილი, რომელსაც აქვს ენის შემსწავლელი საკუთარი ცენტრი და გამოცდილება აღკარად ძალიან დიდი აქვს იმისთვის, რომ ჩვენს გაგვიზიაროს. ბექა, დილამშვიდობისა. მე დავადნოსე თემა, რომელიც ყველაზე მეტად არ გიყვართ ინგლისურის სპეციალისტებს, რამდენ ხანში ყველაზე მოკლე დრო რომელია ინგლისურის შესასწავლად. თუმცა ვისაც ენის შესწავლა და ეს თემა ძალიან აინტერესებს. არის ყველაზე მოკლე დრო? იცი რა, ხო, ეს კითხვა ყველაზე ხშირად მოდის ჩემთან, რომ რამდენ ხანში ვისწავლე ინგლისურს. მარტივი პასუხი ამაზე რა თქმა უნდა არ არსებობს, იმიტომ რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს რისთვის სწავლობ, რაში უნდა გამოიყენო ეს ცოდნა, შეიძლება რაღაც უნარი გქონდეს ძალიან კარგად განვითარებული ენაში, მაგალითად საუბრობდე გადასარევად, მაგრამ
ვერ წერდე ან არ გესმოდეს კარგად, იმიტომ რომ არ იყო მიჩვეული სხვადასხვა აქცენტებს და ასე შემდეგ. ამიტომ კონკრეტულად ესე ვერ უპასუხებ. მას შემდეგ რაც გაარკვევს ზუსტად რისთვის გინდა ენის სწავლა, შემდეგ შეიძლება დასახო გეგმა, რომ ამდენ თვეში მაგალითად გამივითარებ უნარებს. ამის გარდა დონეებს გააჩნია, ხო, ენის სწავლა პრინციპში არ მთავრდება არასდროს, გააჩნია რა დონეზე გინდა სწავლა, თორე ამოუწურავი რამე არის. ხო, და ჩვენ ბევრი მიმართულება არსებობს, მაგრამ ჩვენ მოდი შევთანხმდეთ, რომ საუბრობთ 30 წელს ზემოთ ადამიანებზე, ვინც ასაკში გამოტოვა ის პერიოდი, ვთქვათ, სკოლაში, როდესაც ენა უნდა ესწავლა და ასაკში გადაწყვიტა ენის შესწავლა. აქ ბევრი მითი არსებობს და დამოკიდებულება, რომ 30 წელს ზემოთ რთულია დამახსოვრება, რთულია ათვისება, ასეთ შემთხვევაში რა უპასუხოთ? ხო, პირველ რიგში არსებობს ესეთი მითი, რომ ბავშვები არიან უფრო ჭკვიანები, უფრო კარგად ითვისებენ რაღაცებს. მე 30 წელს გადავაბიჯე და ეს მითი აღარ მაწყობს და ამიტომ აღარ მჯერა. ჩვენ აღარ გვაწყობს. აღარ მჯერა ამისთან რაღაცნაირად ჟღერს ასაკში ენის სწავლა 30 წელს გადაცილებული რომ უკვე ითქმის რომ ასაკში სწავლა ეს აღარ მაწყობს. ენის შესასწავლად შეიძლება დავარქვათ ასაკში. მანდ არის ორი მომენტი. ერთი რომ ბავშვებს სხვა საქმე არა აქვთ გარდა სწავლისა, თამაშისა, თამაშითაც სწავლობენ, ანუ მათი მოვალეობა არის ის რომ ისწავლონ. რაღაც ასაკის შემდეგ ჩვენ გვემატება უამრავი სხვა მოვალეობა, რაც ხელს გვიშლის იმაში, რომ პრიორიტეტი მივანიჭოთ ენას და ის იყოს ჩვენთვის მნიშვნელოვანი. აქ მნიშვნელოვანია განსაზღვროთ, რამდენად საჭიროა ეს ენა, ინგლისური ძალიან საჭიროა და ამიტომ თუ დავფიქრდებით იმაზე, რომ უნდა დაუთმოთ ამას დრო, თუ დავფიქრდებით რაში გვჭირდება ინგლისური, დღევანდელ სამყაროში ინგლისური ძალიან საჭირო ენაა და შეიძლება ამისთვის გამოვნახოთ დრო და ამიტომ თუ დროს გამოვნახავთ, მე არ მგონია რომ უფრო ნაკლები ათვისების უნარი გქონდეს ამასაკში ადამიანებს ვიდრე ბავშვებს აქვთ, მაგრამ მანდ მეორე მომენტია კიდე რაც ბავშვებს უადვილებთ ენის სწავლას და გარკვეული ასაკის შემდეგ რთული ხდება. ეს არის კომპლექსი. ბავშვებს არ აქვთ კომპლექსები, ყველაფერს ამბობენ რაც ენაზე მოადგებათ. ჩვენ ყველაფერს ვერ ვამბობთ რაც ენაზე მოგვადგებათ და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ამ ბარიერის გადალახვა. თან ინგლისური არის ენა, რომელიც ამაში ძალიან გვიწყობს ხელს. ფიზიკურად შეუძლებელია შენი შეცდომებით თანამედროვე სამყაროში გააკვირვო ადამიანები, იმიტომ რომ საერთაშორისო ენაა, ყველა ამ ენაზე ლაპარაკობს, ყველანაირი შეცდომა უკვე არის დაშვებული ამ ენაზე და ვერ დაუშვებ ისეთ შეცდომას, რომ ვიღაცა მან ძალიან ისეთი დაქცინოს ან გაოცებული თვალით შემოგხედოს. 30 წელს გადაცილებული ადამიანები ხშირად ვადარებთ უფრო 40 წელს გადაცილებული ალბათ, მაგრამ ხშირად ვადარებთ წარსულ გამოცდილებას რუსულს ვადარებთ და გონია რომ როგორც რუსულში ჟღერს დაშვებული შეცდომები, ისე ინგლისურში. რუსული ცოტა მორფოლოგიურად სხვანაირი ენაა, იქ ერთ აკანჩანიეს შეცდომას დაუშვებ და რაღაცა დაგენგრევა წინადადება. ინგლისურში ესე არ არის. წინადადების სტრუქტურა იმდენად მარტივია, რომ მიდი და ილაპარაკე შეცდომებით, მაინც ყველა გაიგებს. ამიტომ პირველი გაკვეთილი ეს იყოს დღეს ჩვენი ეთერიდან, რომ შეცდომები მოსულა. შეცდომები მოსულა და ამ შეცდომებით ვერავის ვერ აკვირვებთ და ნაკლებად დაგწინიან ინგლისურ შეცდომებზე, იმიტომ რომ ნაკლებად სასაცილოა, მართლა ობიექტურად ნაკლებად სასაცილოა. თან ბექა თქვენ ახსენეთ ხო ეს, რომ დღეს ძალიან საჭიროა ინგლისური და დღეს ასევე ძალიან ბევრი ხელისშემწყობი ფაქტორია იმისთვის, რომ ენა ისწავლო. ფილმებზე ხელმისაწვდომობა არის, რომ ინგლისურად მოусმინო. არსებობს უამრავი აპლიკაცია ტელეფონში, რომელიც ტრანსპორტში ხარ, სადაც არ უნდა იყო, სიტყვების სწავლაში თუ გრამატიკულ რაღაც თემებში ძალიან დაგეხმარება. ხო, ეს რამდენად არის მიზანშეწონილი, რომ ჩვენით დავიწყოთ, სანამ პედაგოგამდე მივალთ, თქვათ, ჩვენითაც რაღაცა დავიწყოთ. კი, ნამდვილად ადამიანსაც გააჩნია, თუმცა ზოგი მასწავლებლით უფრო კარგად სწავლობს და ამ შემთხვევაში კარგია, რომ იმუშაოს იმაზე, რომ შესაბამისი კურსი შეარჩიოს, რომლითაც კარგად ისწავლის, თუმცა არსებობს ძალიან ხელმისაწვდომია თვითმასწავლებელი სახელმძღვანელოები, არსებობს უამრავი აპლიკაცია, არსებობს YouTube-ის არხები, არსებობს შეგიძლია ჩართო და გადაცემებს უყურო. იმ შემთხვევაშიც კი თუ არაფერი არ გესმის, აი ძალიან ცუდად გესმის და უბრალოდ CNN-ი ან BBC გაქვს ჩართული ფონად, ყური მაინც ეჩვევა ამ ჟღერადობას და მე როდესაც სწავლას რაღაცა გრამატიკული კონსტრუქციების სწავლას იწყებ, იმას უფრო ადვილად აღიქვამს. ხელისშემწყობი ფაქტორი უამრავია, ხელისშემშლელი ფაქტორი ერთ-ერთი მთავარი არის ის, რომ მეცადინეობას ვართ გადაჩეული რაღაც ასაკის მერე, ჩვენთან კულტურა უწყვეტი განათლების ნაკლებად არის, რომ ნებისმიერ პროფესიაში გჭირდება, რომ მუდმივად მეცადინეობდე. ჩვენ ისეთი საბჭოთა კავშირიდან მოყოლებული ის გვაქვს, რომ რაღაცა ასაკი არსებობს სწავლისთვის და მე უნდა მოვიმკათ ამ სწავლის შედეგი.
კენწერას უნდა დაველოთ, როდესაც გატკბილდებით, ფეხი ფეხზე გადავიდოთ და აღარ ვიმეცადინოთ საერთოდ და ეს პროდუქტი მივიღოთ. ნუ ეხლა თანამედროვე პროფესიებში ასე არ ხდება, მუდმივად მეცადინეობა გჭირდება. და ეს რესურსები ძალიან გვიწყობს ხელს იმაში, რომ ეს მეცადინეობა აღარ იყოს როგორც არის მეცადინეობა ჩვენ წარმოდგენაში, რომ აუცილებლად რაღაცა უნდა იტანჯო მეცადინეობის დროს. მთავარია იპოვო შენთვის სასიამოვნო მეთოდი და მე ეს მეცადინეობა ხდება. აი მაგაზე მინდოდა ზუსტად საუბარი მეთოდები, ანუ ჭყალებში, ასაკში სწავლა 30 წელს გადაცილებული და ბავშვების ხო განსხვავებული მეთოდიკა არსებობს სწავლის და მიწოდების მასწავლებლის მხრიდან თუ არის რაიმე ეს საერთო როდესაც შეგვიძლია ავტისტების ამბავში ბავშვები და მოზარდები ანუ სასულო ასაკის ადამიანები ერთნაირად სწავლობდნენ. იცი რა თქმა უნდა განსხვავებულია მე ბევრს ვერ ვილაპარაკებ ბავშვებისთვის სწავლებაზე, იმიტომ რომ არასდროს არ მისწავლებია ბავშვებისთვის და არ ვიცი რომ მარტივად სწავლობენ, მაგრამ არ ვიცი მე როგორც მასწავლებელი მირჩევნია ისეთ ადამიანებს ვასწავლო, რომელსაც გამოცდილებაში იგივე სირთულეები აქვს, რაც მე გამოვიარე სირთულეები ენის სწავლის პროცესში, იმიტომ რომ ელემენტარულად ბავშვს რო ასწავლი და შენზე ადვილად იმახსოვრებს თუ არ არის სასიამოვნო. ამიტომ მე ძალიან სიამოვნებს დასრული ადამიანებისთვის სწავლება. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დასრულ ადამიანებში კომპლექსის აიწეღან ასე ვთქვით კომპლექსის გადალახვა რომ მნიშვნელოვანია, აქ არის ის რომ საფუძველი გვჭირდება დასრულ ადამიანებს. ისე ვერ ვამბობთ პირდაპირ თუ არ არის ეს გამყარებული რაღაცა ცოდნით. ამიტომ მე პირადად ყოველთვის გრამატიკას ვასწავლი და ძალიან რეკომენდაციას უწევ გრამატიკიდან სწავლის დაწყებას, იმიტომ რომ ეს გრამატიკა ქმნის მყარ საფუძველს, რომ მე როდესაც რაღაცა წინადადების თქმა გინდა და გადაწყვეტილება ხდება სწრაფად, თქვა თუ არა ეს წინადადება, ამბობ, იმიტომ რომ იცი რომ სწორია და თავდაჯერებულობას ცოდნა ძალიან გვიმყარებს. აი, ცოდნის გარეშე თავდაჯერებულობის მიღება ბავშვებისთვის უფრო ადვილია ვიდრე ზრდასრულებისთვის. თუმცა ესეც ინდივიდუალურია და საერთოდ ზოგადად ინდივიდუალური მეთოდის მოძებნა, რომელი მეთოდია განსაკუთრებით პირველ რიგში შენთვის სასიამოვნო სასწავლად. ეგ არის ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი. ამ დროს თქვათ რაღაცა დავიწყეთ, რაღაცა მეთოდით და ხვდებით რომ თითქოს ისე არ მიდის. ურჩიოთ რომ შეცვალოს და რაღაც ახალი მეთოდით სადოს თუ აი როგორ ვიპოვოთ ის იდეა. პარალელურადაც შეიძლება რამდენიმე მეთოდით ისწავლო. ერთ-ერთი მაგალითად ისეთი ძალიან კარგი მეთოდია, არსებობს ფილმები, რომლებიც ზეპირად ვიცით. არ ვიცი, მანდაც ალბათ თაობას გაჩნია, ხა რაღაც თაობის ადამიანები ალბათ ვერ გაიგებენ, მაგრამ არ ვიცი, ლამაზმანი მე მგონია რომ ჩემი თაობის ადამიანებმა ზეპირად ვიცით დიალოგების და ეს. ევროტური. ხო, ქართულად გახმოვანებული ხო ზეპირად ვიცით ევროტური. საინტერესო არის ინგლისურად როგორ ამბობენ იმ ტექსტებს, რა ტექსტებიც ქართულად ყველამ ზეპირად ვიცით. აი მაგალითად ჩართე ევროტური და ცუდად იცი ინგლისური, მაგრამ ჩართე ევროტური და ხო ისედაც ზეპირად იცი და დაიწყე ამის ყურება და თქვათ არ მოგეწონა ვერ მიიღე აქედან სხვა რაღაცას წადებთ, არ ვიცი, მე YouTube-ის არხები მიყვარს, YouTube-ი მიმაჩნია ერთ-ერთი მთავარ საგანმანათლებლო რესურსად თანამედროვე სამყაროში და YouTube-ს ურჩევ ყველას. არ ვიცი, სიმღერის ტექსტები რო ზეპირად ვიცით და შინაარსი არ ვიცით, მაგრამ აი ეს სიმღერა რო გავუშვენ, გვემღერება, ვიცით ტექსტი უბრალოდ. ხო, აი ამებს გავყვეთ თავიდან, რაც ჩვენთვის ნაცნობია და მე ამ სიმღერის ტექსტს რო გავიგებთ, რომ თურმე ვარაგარადურა ყოფილა, ხო, აი მაგალითად ეს ბაქვია კაცო, რეიჩელზის სიმღერა არის, ძალიან სევდიანი სიმღერა არის, რომელიც საბოლოოდ ის ეჟღეს, ყველას გონია რომ ძალიან ხიარული და ცეკვავენ და ამ დროს ისეთი და მე რო აღმოაჩენ საინტერესო არის რა, ამიტომ ისეთი რაღაცებით დაწყება, რაც ნაცნობია შენთვის სხვა მხრივ და მე სხვა კუთხით შეხედავ, ამას არის ძალიან საინტერესო. და ალბათ ესეც არის პასუხი იმ კითხვაზე, რომ ყველას ამ ასაკში გვაქვს ხოლმე სრული, რომ იქნებ სახში სამეცნიერო არ გქონდეს და კლასშივე დამთავრდეს ეს. ანუ ეს რამდენად შეიძლება, რომ აქ ალბათ ჯგუფური გაკვეთილები ჯობია, ვთქვათ, რას უფრო ურჩევდით, უფრო ჯგუფური, ინდივიდუალურიც ალბათ იმიტომ ჩდება, რომ ცოტა გვერიდება, რომ ასაკში არ ვიცით ენა და ინდივიდუალურად მირჩევნია. თუმცა ჯგუფურს თუ ხო, ნუ ეს მორიდება რაღაცნაირად უნდა გადავლახოთ, ვსწავლობთ ხო და ეს არის რაღაცნაირად სწავლის პროცესში შეცნობები ნამდვილად მოსულა.
კითხვა და ხო, ჯგუფურობას რამდენად აქვს უფრო ჯგუფურ მეცადინეობას რამდენად ჯგუფური თუ ინდივიდუალური, ესეც ინდივიდუალური მეცადინეობა თუ ჯგუფური, ესეც ძალიან ინდივიდუალური გადაწყვეტილება, ვიღაცებს უადვილდება თუ უფრო მეტად ერთ-ერთზე სწავლა, თუმცა ჯგუფურს თავისი პლუსები აქვს, იქ სხვისი დაშვებული შეცდომებით სწავლობ და შენ აღარ გიწევს იგივე შეცდომის დაშვება და ეს ძალიან ესეთი სასიამოვნო არის, რომ ანუ იმაშიც მორიდებულობაშიც გადალახვაში გვეხმარება. თავარი მაინც მე მგონია, რომ აი მეცადინეობის გარეშე სწავლა უნდა თუ როდესაც ახსენე, ეს დემონიზება მეცადინეობის არ არის კარგი რამე. იპოვე მეთოდი მეცადინეობის, რომელიც შენთვის საერთოდ არ ასოცირდება მეცადინეობასთან, იპოვე მეთოდი, რომელიც ქსიამოვნებს და მე ამ მეთოდს მიყევი და ეს არა მარტო ინგლისურში დაგეხმარება, არამედ ზოგადად ახალი რაღაცების სწავლა არ იქნება შენთვის უსიამოვნო პროცესი, რომელიც რაღაცნაირად უნდა გადალახო, იმიტომ რომ მე კენწეროში რაღაცები მოკრიფო. არა, თვითონ პროცესის სწავლის შეიძლება სასიამოვნო იყოს და ის აბსოლუტურად მართალია, რომ თანამედროვე სამყაროში ამისთვის გვაქვს რესურსების განუსაზღვრელი რაოდენობა. ჩვენიერი ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა რეკომენდაციებისთვის, პოზიტიურ დღეს გისურვებთ. თქვენც ასევე დიდი მადლობა ნახვამდის. გერმანია, ესპანეთი, იაპონია, ინგლისი ეს იმ ქვეყნების არასრული ჩამონათვალია, რომელშიც ახალგაზრდა ქართულ პიანისტ მარიამ ბაწაშვილს მოусმენენ. მარიამის წარმატებების სერია ჯერ კიდევ 2017 წელს დაიწყო, როდესაც ის BBC-ს რადიომ საკუთარ ფავორიტად დაასახელა. მარიამი საქართველოში იშვიათად ჩამოდის იმისთვის, რომ ქართველი პედაგოგისგან მასტერკლასები მიიღოს. ქართველი პიანისტი სამშობლოში 5 დღით დაბრუნდა და ჩვენი ჟურნალისტი ანი მარღანია დაესწრო მის რეპეტიციას. მარიამი ლონდონში სამეფო ფილარმონიულ ორკესტრთან ერთად დაუკრავს, ნახოთ ანი მარღანიას სიუჟეტი. იმდენად ბუნებრივად მოხდა 5 წლიდან დაწყება ჩემი პიანისტობის, ასე ვთქვათ, რომ საერთოდ არც მქონია იმის სურვილი, რომ რაღაც სხვა გამეკეთებინა არასდროს. ფაქტიურად ჩემთვის ცხოვრებაა მუსიკა. 26 წლის ქართველი პიანისტი, რომელიც ჯერ კიდევ 2017 წელს BBC-ს რადიომ საკუთარ ფავორიტად დაასახელა და აღიარა როგორც ერთ-ერთი გამორჩეული ახალი თაობის მუსიკოსი. მარიამ ბაწაშვილს კარგად იცნობენ მუსიკალურ სამყაროში და პატივით იღებენ ცნობილ დარბაზებში, იქ სადაც კლასიკური მუსიკის ფასი კარგად იციან. გერმანია, შემდეგ ბრიტანეთი, ესპანეთი, ქართველი მუსიკოსის პროგრამა 2020 წლის ბოლომდე გაწერილია. მარიამ ბაწაშვილი ევროპის წამყვანი საკონცერტო დარბაზების ხშირი სტუმარია. ...2020 წლის სეზონზე ქართველ პიანისტს ტოკიოს მეტროპოლიტენის თეატრშიც მოусმენენ. მე 6 წლის ასაკიდან ნატალია ნაცვლიშვილთან ვსწავლობ და რა თქმა უნდა აქ ჩამოსვლისას ყოველთვის მოვდივარ ამ სასწავლებელში და ჩვენ ოროიალზე ერთად ვმუშაობთ და ვემზადებით მომავალი გეგმებისთვის. შემდეგ კონცერტს მარიამი ერთ კვირაში ლონდონში დაუკრავს იმისთვის, რომ რთული ნაწარმოები ორკესტრთან ერთად შეასრულოს, ორ ინსტრუმენტთან მეცადინეობენ. მარიამის სოლისტის, მისი პედაგოგი კი ორკესტრის პარტიას უკრავს. ჩვენ მეცადინეობ სკაიპითაც. ანუ როცა წასული ვარ და სადაც არ უნდა ვიყო, ყოველთვის ვთხოვ, რომ თუ შეიძლება 1 საათი რომ დამithმოთ და ვურეკავ სკაიპი და რა თქმა უნდა ეს ძალიან მეხმარება. მაგრამ როცა აქ ჩამოვდივარ, აი ეს 1 საათი, რასაც ჩემი მასწავლებელი მაძლევს, მე ეს აი ძალიან მეხმარება, მან ვითარებს თითქოს ჩემით 10 საათი ან ცოტა მეტი მე მეცადინა. მარიამს აი ძალიან ბევრი შეთავაზებები აქვს. აი მაგალითად 3 თვეში უნდა ისწავლოს სწრაფად რაღაც ძალიან რთული და გრძელი ნაწარმოები და ჩვენ ერთად ვაკეთებთ, ვეხმარები მარიამს, რომ ამ დროში მოასწროს ამ ნაწარმოების გაკეთება. და თუ საჭიროა, მეც მივყვები მარიამს იმ ქალაქში, სადაც არის პრემიერა.
წარმატებები უსურვოთ ჩვენს ხელოპიანის. და არასრული ჩამონათვალი ისეთი ქვეყნები იყო, რომ სრული რო ყოფილიყო წარმოდგენა რა იქნება. ნამდვილად. ჩვენ გავაგრძელებთ გიორგი ცხადაძესთან ერთად შეგახსენებ ის ერისიონშია დილიდან სტუმრად და ეჭვი მაქვს თვითონაც სიმღერებს. მოდით ერთად ვნახოთ. მე დარწმუნებული ვარ. რუბრიკის სპონსორია სახის მოვლის საშუალებების კორეული ბრენდი მიზონი. დამზადებული ლოკოკინის მუცინის ექსტრაქტზე. ნებისმიერი ასაკისა და კანის ტიპისთვის. მიზონი. დილამშვიდობისა გიორგი კიდევ ერთხელ. იმედია შემოგვერცდება გიორგი ცოტა ხანში. ხმა ვერ გაახურა ეთყობა. შეიძლება ღერის და ეს არის მიზეზი. და გვიანდა მაყურებელს უთხრათ რომ ხო დილიდან არის ერისიონში და როგორც გვეუბნებიან ის მზად არის უკვე რომ გვითხრას კიდევ ერთხელ დილამშვიდობისა. ოჰო. აი რატომაც. მე ამას არ ველოდი, გადააჭარბა. მიჭი ყოფილა აი ეს. სად იყო აქამდე? ცეკვავდა. აქამდე სალამზე არ მოხდა. ცეკვავდა. ბრავო. მე მართლა არ ველოდი. ძალიან დიდი მადლობა. ესე იგი მომეცა საშუალება რომ გამახსენებინა ჩემი ბავშვობა, ცოტა აკაც გამახსენეს და მოკლედ ძალიან მაგარია ქართული ინსტრუმენტები, ძალიან მაგარია ის საქმე, რა საქმესაც თქვენ აკეთებთ. ბატონო შერმანდინ, ძალიან დიდი გეგმებია, ჩემი ამიდის პროგნოზი. ძალიან დიდი გეგმებია, მე წარმატებებს გისურვებთ. რას უნდა ელოდებოდეს ქართველი მაყურებელი და ქართული მსმენელი? ალბათ ყველაზე რთული არის ხოლმე ქართულ მსმენელთა შეხვედრა, რასაც თქვენ ამზაფხულს აპირებთ. სრულად ჩვენ ყოველ წელიწადს ვაკეთებთ ამ რეგიონების კონცერტებს და მინდა გითხრათ, რომ არის მიღება აი შესანიშნავი რო იტყვიან და ყოველთვის ქართული მაყურებელი არის ჩვენდამი, არის ძალიან დიდი სიყვარულით განწყობილი და ამავე დროს არის უდიდესი პასუხისმგებლობა. მე დიდ წარმატებას გისურვებთ. კიდევ ერთხელ დიდ მადლობას გიხდით, რომ დილიდან ჩვენთან ერთად დაიწყეთ. დღე და ჩვენი მაყურებლის განწყობაზე იზრუნეთ. ანსამბლი ერისიონი 135 წლის ანსამბლი. მე ამიდის პროგნოზს აგიკითხავთ და კიდევ ერთ არაჩვეულებრივ სიმღერას დაგიტოვებთ, რა თქმა უნდა, პირდაპირ ეთერში. ბათუმში +12 გრადუსია ნავარაუდები, ფოთში ჰაერის ტემპერატურა ასევე 12 გრადუსამდე გათბება. სოხუმი +10 გრადუსი, ზუგდიდი +13 გრადუსი, ხოლო საგერში სინოპტიკოსები +11 გრადუსს კვირდებიან. მესტია +10, ოზურგეთი +14, ამბროლაური +12, ახალციხე +10, ხოლო სამტრედია +9 გრადუსი. სითბო. ქუთაისში არის ტემპერატურა 15 გრადუსს მიუახლოვდება, ხაშურში 9 გრადუსია ნავარაუდები, ბორჯომი +9, ბაკურიანი +16, გუდაური -4 გრადუსი. ცხინვალში 9 გრადუსამდე აიწევს ჰაერის ტემპერატურა, გორი +10, თელავი +7, რუსთავში 10 გრადუსია და ჩვენს დედაქალაქში თბილისში +9 გრადუსი. მე ყველას მშვიდობიან დღეს გისურვებთ და მშვიდობიან კვირას. გემშვიდობებით და ხვალამდე. ხვალ სხვათა შორის ძალიან მნიშვნელოვანი თემით გიბრუნდებით.
ხო, არ ვიცი, მე მართლა გიორგის შესრულებამ ყველაფერი დამავიწყდა, მე მართლა არ ველოდი ესეთ შეეძლო. ანუ ცეკვები ხო ფანტასტიკურად გამოვიდა. სიმღერას რო იცის, ვიცით, მაგრამ სალამურზე თუ ეს აკუნესებ და მე არ მე მგონი ერის რეჟისორად და მივიდეს ხშირად. დილის გადაცემა ამით დასრულებულია. გისურვებთ ყველას, რა თქმა უნდა, პოზიტიურ და წარმატებულ დღეს. 10 საათზე ფორმულა ნიუსით ჩვენს ეთერს სალომე ნინოა გააგრძელებს. ჩვენ ხვალდილით შევხვდებით. ნახვამდის ხვალამდე. რუბრიკის სპონსორია სახის მოვლის საშუალებების კორეული ბრენდი მიზონი. დამზადებული ლოკოკინის მუცინის ექსტრაქტზე. ნებისმიერი ასაკისა და კანის ტიპისთვის. მიზონი.